სერიოზული პოდკასტი. მოგესალმებით, ჩემო ოქროებო, პოდკასტი არასერიოზული მეოთხე სეზონი, პირველი ეპიზოდი. Магис дедацვატირე უკვე მე 101 ხო 3 წელი დავხურეთ. მადლობა წინა ფიდბექისთვის, საოცარი ფიდბექი იყო. ანუ ვიცოდი რომ ემიგრანტებს გული გაგიტვებოდათ იმ თემებზე, მაგრამ ამდენ ცრემლებსაც არ ველოდი, ასე რომ აი აქ ახართ, აი აქ ახართ, უღრმესი მადლობა. შეგახსენეთ, არხის გენერალური სპონსორი კონტენტის აღდგენი აჭარაბეთი გახლავთ და ფანტას მაგორიული სტუმარი ყავს. დიდი ხანი რომ გეკმავდი. მაგრამ ვაფშე რომ მოიცალე მაგრად მეკვრის. რანუკა ჟორჟოლიანია ჩემთან. შენთვის და ჯერ. არ, მაგაში წნარაც ვიყავი რომ ჩემთვის. აი, შენთვის რომ გორგეკადრე. ისეთი გრაფიკი გაქვს რომ მე თქვი ვერასწორებს. ანუ აი რანაირად უნდა მოვიდეს და რაღაც. აი რეგიონებმა კიდე უფრო მაგიტურა ხო. აი ხანგურიაში, ხანკახეთში და ასე შემდეგ. კარგად ვარ. საოცრად კიდე გეუბნები. საოცრად გამოიყურე. ანუ არ ნახო, კომპლიმენტები თუ აგავსო. ა. ჩემო საყვარელო. როგორ მიყვარხარ და ეგ რაღაცები, ნუ ეგ თავს თავს. ეს ყველაფერი რომ ხრივე ესეც. მარა, გამოიყურები, პროსტა არ ნახო. ძალიან დიდი მადლობა. ანუ იცი რა არის, რაღაცნაირად ყველა ასაკში ჯერ სასურველი ყველა ასაკში ისა გამოიყურებდი როგორ ჩინქსიამონებს. აი თავს მიიბერე. მაგრამ არა, რა სა 4-იანის მერე, 4-იანის მერე რომ შედეგს დადებ. არა, საერთოდ სხვა თავდაჯერება მოდის. აზარი არა, მაგრამ 4-იანს ისე იძ მეც 4-იანთან ვარ იქვე თამაშობ. 4-იანს. არა, ეს 4-იანმა კი არ შეგაშინოს, მაგრამ რაღაც შედეგების დადებას გირთულებს. ნუ აი რაში მაგარი. ანუ თუნდაც იმაში რომ შენი სხეული ისე მარტივად ვერ რეაგირებს როგორც 23 წლის, 25-ის, 30 წლის ასაკში. ანუ მარტო პურს რო ამოიღებდი და რო იკლებდი, აგრე აღარ არის, უნდა მეტი. მეტაბოლიზმი გასულია ვაფშე მომსახურების ზონიდან. ანუ დიეტები, ვარჯიში? ჯერთი ხო, ყველაფრის მცდელობა, სწორი არა სწორიასი. ხო. და საბოლოო ჯამში რაღაცა სწორი ფორმულის მიგნება. რომ შეგეძლო რომ დროში გაწალო, არ სადარგე ჩხარება. რაღაცა 5 დღეზე არ გათვალო, რომ მე ხა 5 დღეში 10 კილოს დავდებ და ასე შემდეგ. არა რეალურია. და მე ჩათვალე ამას შეხედა, როგორ იცი, რომ ცხოვრება წინ გაქვს. ხო. ეს გამიიღო გადაწყვეტილება ყველა საკითხში, არა მხოლოდ ამაში. აა. და შესაბამისად არ სადარგე ჩხარებული მოდი ნელ-ნელა, ნელ-ნელა და რაღაცა ცხოვრების წესად იხდი. ან დისციპლინად გადააქციო, რა, რაც ვიდეა ყველაზე რთული. არა მხოლოდ ყვებას, ძილს, ცხოვრების წესს, ადამიანებთან ურთიერთობას. ანუ ტოქსიკური ყველაფერი შორს, როგორც საჭმელი, ისე ურთიერთობები. საბოლოო ჯამში გირეგულირებს რაღაცნაირად სხვა ცხოვრების მოდელს. არა მარტო წონის თვალსაზრისით, არამედ მე სხვა რაღაცებს ასხივებ რა. აი ყურე, აი ხა შეიძლება ამბობ. ჩემთვის როგორც ფრაზა, გაგების დონეზე დედიკო გავიგე, ხო ის დეგამბა. გაგების დონეზე დედიკო გავიგე, მაგრამ აი შენი ცხოვრების რითმით, შენი სპეციფიური სამსახურიდან გამომდინარე, აი როგორ ხდება მაგის თავსებადობა რო არ მითხრა. რანაირად ახერხებ აცდე ტოქსიკურ გარემოს? ტოქსიკური მხოლოდ ურთიერთობები ხო არ არის, არის გარემო კიდე რა, რომელიც ხო, მაგრამ ჩვენი არჩევანი, კონკრეტულად ჩვენი არჩევანი არის გარემო, სულ ცვალებადი. არა. სულ ვიღაცის ცხოვრები ცხოვრობ, ეს ვიძახი პროფესიის კონტექსტში რა. ვიღაცის სანერვიულო მიგა გულთან. მაგრამ ეს გაძლევს ემოციურ ბენეფიტებს. ხო და ბენეფიტის გარდა ნგრევაც ხომ მოყვება? არა. თუ შენ გაგიგრე დაალაგებული რომ შედეგი ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოო ჯამში მესმის რომ ეს რაღაცა რუტინა მნიშვნელოვანია, მაგრამ შედეგი განსაზღვროს მაინც ჩვენს ემოციურ ფონს. და მესმის რომ ნერვიულობა ბევრია, კონკრეტულ ხა მე არ მინდა ჩამოთვლა რაღაცების სხვა ადამიანზე ზრუნვის დეტალების არ არის არ მომეწონება, მაგრამ საბოლოო ჯამში აი იმ ემოციას რომ მიიღებს შედეგს, რომ აი ვიღაცა შეგძლია რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი გაუკეთა საბოლოო ჯამში, მაინც ეს არის. თან როდესაც ვამბობ რომ გარემოს მნიშვნელოვანია ეს, როდესაც ვამბობ რომ გარემოს ჩვენ ვირჩევთ, გულისხმობთ რომ მე ბოლო ერთი წელია რაც სტუდიიდან გავედი, სრულად მოცული ვარ რეგიონებით და რეგიონში ცხოვრები ადამიანებით. ანუ ეს გარემო ვერ გახდება ტოქსიკური. და ეს გზა ვერ დაგღლის, იმიტომ რომ ჩახვალ ჟუჟუნა ბებოსთან, რომელიც დაგხვდება, ჩაგეხუტება. ხო. გეტყვის რა მაგრა უყარხარ. ეგინე. იქ მე ჭვიშტერს მოგიხარშავს, მაგრა დაიკიდებ გლუტენი არის თუ არა, შიგნით ერთ დღეს გადაიტან. მე ერთგები მთის ძირში ხევსურეთში დაჭდები და თერაპია გაგ როგორ იცი და მე ესე ვცხოვრობ თვეში 20 დღე. თვეში 20 დღე ვარ ჟუჟუნა ბებოსთან, ანუ სხვადასხვა რეგიონის ჟუჟუნა ბებოსთან. მოკითხო, ყველა ჟუჟუნა ბებოსთან. კი, ზუსტად და ანუ ეს არ ეს ისე მაშორებს და ისე მადისტანცირებს ყველაფერთან. სოციალურ ქსელში ვარ მინიმალურად, ვარ ინსტაგრამზე. TikTok-ზე, TikTok-ს ვერ ავუღე ალყო, მაგრამ მარცხნებენ ჩემი თანამშრომლები, რომ ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტია ჩემი პროფესიიდან გამომდინარე. ეს არის იძულება,
TikTok-ი არის იძულება, Instagram-ი არის ციამონება, Facebook-ი არის ინფორმაციის წყარო, სადაც იშვიათად შევდივარ. YouTube-ი რო არ ახსენა, ყველამ დააფიქსირეთ. კი, იმიტომ რომ ნახე რატო. ეხა გეტყვი მაგ, აი, გეტყვი რატო. YouTube-ს მე ჩაუჯექი. ხო. გახსოვს გიყვებოდი? ხო, ჯერ თავი ვიყავი. გიყვებოდი და ჩაუჯექი და მაინტერესებდა რა სეგმენტი, რა ტიპის მაყურებელი, ვინ ხართ ის ტიპები, რომლებმაც თქვენი პლატფორმა შეიქმნით. და დავიკარგე. ანუ ისე დავიკარგე, რომ მეთქი, აქ რა, ჩემ მეგობარ მაღმომა ჩენინა, სულ შემთხვევით, რომ YouTube-ს ძალიან პოპულარული კონტექსტი შექმნა შეუძლია, პოპულარული თვალსაზრისით, რომ დიდი აუდიტორია შექმნა ადამიანებს, უზარმაზარ. და მე მივხვდი, რომ ეს არის სხვა აუდიტორია. ეს არ არის ჩემი მაყურებელი ტელევიზორში. ძალიან დიდი სხვაობა. ძალიან დიდი სხვაობა და მივხვდი, რომ რადიკალურად, და ნახე, რითი მივხვდი, როდესაც გადაცემა კეთდება, YouTube-ზე ვანთავსებთ, ხვდები რომ გადაცემა რომ მოდის ძალიან მაღალი რეიტინგით, Facebook-ზე რო აქვს მილიონი ნახვა, YouTube-ზე არაფერი არ აქვს. და მანდ მივხვდი რომ სულ სხვა სეგმენტია, ოღონდ აქ სეგმენტის შეფასებას არ ვაკეთებ მე სეგმენტი როგორია, უბრალოდ სხვა სეგმენტია, რომლის ენაც ახლა უნდა ისწავლო. ან ხარ ეგეთი ტიპი? ნე ზუსტი ფაქტია. ან ენა უნდა ისწავლო. ენაც უნდა ისწავლო, ხო. აი, ну рапрессенас нормас цаули цхороби даткობა მე და შენ ისართულებ ეხა შენ ამენი სწავლა მგონია რომ საერთოდ არ გაგიჭirdება ოპ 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 არ თქვა ნახე შენ ხარ მსახიობი ხო ა თქვენ 90% YouTube მსახიობები არ არიან არა სხვა რამეს გეუბნები ხა საერთოდ ის რომ შენ ტელევიზიაში ოდესღაც შეიძლება რამე ჭრილში მოხვდი ეს იმას არნიშნავს რომ შენ კლასიკური გაგები ტელევიზიონში კი ხარ მაპატია თესაც რუსულის ლენგვისთვის შესაბამისად ოდესღაც ტელევიზიაში ყალიბდები პროფესიული თვალსაზრისით რაღაცა შენი ჩარჩოში შეხედულებები გიყალიბდება რითიც მე ამ შენ პროფესიას ანვითარებ YouTube-ზე შესვლა ნიშნავს საერთოდ ახალი კონტექსტის ათვისებას. მიხვდი და მე მირჩევნია ჩემს პროფესიაში ავითვისო რაღაც ახალი. ხო. სათაი თუნდაც მაგალითად რეგიონებში რომ გავალ, ვუყურო რაღაც სხვადასხვა ჟანრის გადაცემებს, რაც მომცემს ახალ ინერციას ჩემს პროფესიაში. მიუხედავად იმისა, რომ ტელევიზია წარმავალია, მიუხედავად იმისა, რომ მომავალი თქვენია, მიუხედავად ყველაფრისა, ჩვენ ეს ვიცით, ვისაუბრეთ, ბაზარი შესწავლილია. უფასო ფულია განსხვავებით ტელევიზიისგან, მაგრამ რთული სეგმენტია. მიხვდი და მე ჩემი რესურსის და ენერგიის გამოყენება ახლა მირჩევნია ჟუჟუნა ბებოსთან და მენეჯმენტობა ეგრე ჯობია. აი, სიტყვა ახსენე ტელევიზიონში კი. მე შეგეთახები რომ მე კლასიკურად ტელევიზიონში კი არასოდეს არ ყოფილვარ. მე ვარ მსახიობი, რომელსაც მიმყავდა, მე მიმყავდა რაღაცა გაცემები და ან ჩემ პროფეს ხო და არა, იმიტომ რომ მე რაღაცა მინიმუმ ჟურნალისტიკის გონში არა ვარ. ხო და კლასიკური გაგები ტელევიზიონში კი რო ამიხსნა მე უვიც მაგ ფრაზის, ან უბრალოდ გაბანალურებული ეგ ფრაზა ძალიან და ბევრი რაღაცა შრეგა უკეთდა ამ ბოლო დროს, რას ნიშნავს, რითი განსხვავდება კლასიკური ტელევიზიონში კი ჩემნაირისგან? გეტყვი. ჯერ ალბათ ახლა მე როგორც ვიცი, ასაკობრივი თარგეტიც თქვენ სხვა გაქვთ. ჩემი ასაკობრივი თარგეტი არის საშუალო 18-45. 45. ნუ მაშინ უფრო მეტად გაიგებენ, იმიტომ რომ შუაში არის ის სეგმენტი, რომელიც მეტნაკლებად მიხვდება ახლა ზე საუბრობ. ჩვენ რაღაცნაირად იმ ტიპ, ანუ იმ თაობის ჟურნალისტები, რომლებიც მეტნაკლებად მაინც დღეს რაღაცა სატელევიზიო პოლიტიკას თქვით. გავიზარდეთ რაღაცა გარკვეულ ტაბუებში და ჩარჩოებში. აი მაგალითად გვეუბნებოდა რომ კადრი უნდა იყოს სეკვენსური. ანუ რაღაცა საი პირობითა ტექნიკურ დეტალს გაძლევ ხა ეს არ ამახსნევინო გადაახხვენ ამ დეტალს ხო ან მეორე გვეუბნებოდა რომ წამყვანს უნდა ეცოს რაღაც განსაკუთრებული ქუსლზე უნდა იყოს და აუცილებლად თმა უნდა დაივარცხო იმ დღეს იმიტომ კი რომ როგორც ხო შეიძლება რომ ისეც იყოს როგორც ყოველდღე ხარ და რაღაც განსაკუთრებული იმიჯი შეიქმნა და ასე ვიზრდებოდი ჩვენ რაღაცნაირი კლიშეებით, სადაც გვეუბნებოდნენ რომ აი იქ იმ ყუჩი ყველაფერი დავარცხნილი უნდა იყოს. არეულობა იქ არ მოსულა და თუ რაღაცა საურევდი, გვეუბნებოდნენ რომ ნო პაპაპაპა, აქ შენი ადგილი არ არის. YouTube-ი თავისუფალი სივრცეა. და ნახე როგორ არის ჩვენ მეტნაკლებად ადამიანებმა ვიღაცებმა მოახერხეთ აქედან გასვლა. იმ მაგალითად მახსოვს, როდესაც დავიწყენან უკვე 2009 წელს, ეხლა ალბათ ახალგაზრდები ძალიან იცინიან ამაზე, რომ რა არის ამაში განსაკუთრებული, მაგრამ მახსოვს პირველი რაც დავარღვია, ეს იყო რომ რაღაც ეს მოგონილი ტანსაცმელი გავიხადე, ქუსლი გავიხადე. ანუ მე მესმის რომ ეხა ეს ასაცილოა ბავშვებისთვის, თაობისთვის, ახალგაზრდებისთვის, მაგრამ ის რომ მე ჯინსი ჩავიცვა, ამისთვის მე მაკრიტიკებდნენ. უზრდელს მე ძახდნენ. მაგრამ როდესაც იწყებოდა ჩაეშვა, მე პატარა ვიყავი, ჩაეშვა შენი შოუ, ნანუკა შოუ, იყო ბანერები თბილისში
ბილბორდები უფრო სწორედ თუ ბანერები რომელიც ქვია და ხო აი ეს ფორმა ვიზუალი ეს რაღაცა ჩაცმის სტილი ამოვარდნილი იყო ამაცაცემი იყო და მაგაზე იყო ეს ჭორები რომ რაღაცა და ხო ბაზარი ეს რა არის ფეხზე გაიხადა მიუღებლობა ფეხში შროელი დგას ეს ჯინსი რომ ჩაუცვია ისე იქცევა როგორც კუჩაში ეს როგორ ლაპარაკობს იმიტომ რომ სუფლი ორის დალაგებულ ტექსტები არ მქონდა და არ მომბოდი საღამოში და ვისა მე მაშინ ღამის შოუ აკეთებდა გოგიჩას კამანდამ გადაცემას დათოლაბაძე იყო სცენარისტი კაკაბა და აი ჩემთვის ძალიან დიდი გრანდი ტიპები ამ სფეროში და შესაბამისად ენა იყო მარტივი შენობით ლაპარაკებოდი ყოველას და მე ამისთვის მაკრიტიკებდნენ ხო ხტები რას გიხსნი ეს იყო იმპერიო ანუ ნელ-ნელა მე ადამიანებმა თავის დროზე სერგი გვარჯალაძემ და კიდევ ბევრმა სხვა დანარჩენმა ტიპებმა მეორე არხელებმა იბერვიზელმა ანუ არ ჩამოდო სტერეოტიპებმა ჩემამდე ანუ მე კი არ ვიყავ პირველი მაგრამ აი ყველა რაღაც ამ კლიშებს ამ ტელევიზიონ შიკობას ნელ-ნელა არღვავდნენ და ეს იყო ძალიან პოპულარული ანუ ეს იყო ბუმი საქართველოში იმიტომ რომ რაღაცნაირად თითქოს ეს ქვეყანა ყოველთვის მზად იყო სიახლის მიღებისთვის და ამიტომ ყოველთვის ძალიან ისეთი ხდებოდა დღემდე არსებობს ის ბრენდი რაც მაშინ სტერეომ შექმნა აბსოლუტურად გეთახმებოდი ჩაგეკითხები რა უყურე ხო არ გონია ის დავარცხნილობა რასაც შენ გულისხმობ ხარ ამ ეს ლოკალურია თუ გლობალურია თუ პოსტსაბჭოთა გადმონაშთია პოსტსაბჭოთა გადმონაშთია და ტელევიზიის ჰედები მაშინ იყვნენ ის ტიპები რომლებმაც ეს საბჭოთა კავშირში ისწავლეს მე ისინი მასწავლდნენ ჟურნალისტიკას მე ეგლექტორები მიკითხავდნენ ლექციებს დღეს ესე აღარ არის ხო, აბსოლუტურად. ანუ დასავლეთში მოდი აღვიქვა ცივილური ტელევიზიები, შედარებით ცივილურ ქვეყნებში, იმის თქმა მინდა, ეს დავარცხნილობა მე დიდად არ ვადევნებ თვალყურს, შენ უფრო პრესე გიჭირავს ხელი, ამიტომაც მე იმიტომ გეკითხები, რომ როგორ ფიქრობ, ის რაც დღეს დავარცხნილობა აქ ქართულ ტელევიზიას რა, ფორმაში დავარცხნილობას და ფორმატული დავარცხნილობა. იქაც დასავლეთის ტელევიზიებში ესე არის თუ იქ შეძლეს და ადაპტაცია გაიცადეს იმ ხერხის რომელიც აი ხშენაბო რომ ეზარება არ მინდა ამაში დრო დავხარჯო და აბსოლუტურად მე ხე როგორ არის გიო გააჩნია შეესეს დავიწყოთ იქიდან რომ ვინც გიყურებს სწორად უნდა აღიქვას რომ ეს მასთევი არ არის ყველა გადაცემაში და რაღაცა ჟანრის გადაცემა არის სწორად აუცილებლად იყო აკადემიური და ეს რაღაც დისტანცია უნდა არსებობდეს რესპონდენტებს შორის ანუ ეს არნიშნავს ეს არ გულისხმობს ყველა გადაცემას ნახე როგორ არის გააჩნია რა ტიპის მოთხოვნა და გააჩნია საზოგადოების დაკვეთა რა არის. აი მაგალითად სიტყვაზე ამას ხო რეიტინგები განსაზღვრავს, ანუ ჩვენი რეიტინგი თუ იყოს 60-ში არის, დღეს არის 10-ში არის, რას ნიშნავს? პირდაპირ პროპორციულად მაყურებელი ქონება ტელევიზორს აღარ უყურებ. ჩემი ინფორმაციის წყარო არის აი ეს. ამაში ხარ რა აპლიკაცია მაქვს, ჩემი გემოვნების საკითხები და YouTube-ს უყურებ, მინდა Facebook-ს უყურებ, ანუ მაგრამ ჩვენ ძალიან ჩამოვრჩებით სხვა ქვეყნებს ძალიან ჩამორჩებით სხვა ქვეყნებს სადაც ტელევიზორს თითქმის აღარ უყურებენ თუ არ არის დებატები პოლიტიკური ან ასე შემდეგ ან ის ტელევიზორის ხშირ შემთხვევაში აპლიკაცია აქვს ანუ 21 საუკუნის მთავარი ამბავი დღეს არის აი აქ ყველაფერი ხდება ტელეფონში ჩვენთან ესე არ არის ჩვენ ჯერ კიდევ ვართ იქ როდესაც რეგიონებში ხელმისაწვდომობა ტელევიზორთან უფრო მეტია ვიდრე ტელეფონთან, ამიტომ შესაბამისად ჩვენ სად ვართ და ისინი სად არიან, ჩვენ ვართ გაცილებით უფრო უკან, თუმცა ნელინა ბიჭები წინ მივდივართ. გეთანხმები. მაშინ მოდი კიდე ერთი ესე შეკითხვა მაქვს. უყურე, ავიღოთ პოსტსაბჭოთა სივრცე, მაშინ როცა შეიძლება. თუმცა აი ჯერ მაპატია ჩვენი ესთეტიკით. ჩვენ პოსტსაბჭოთა სივრცეში ვართ. კი. ჩვენი ესთეტიკით ჩვენი და აი მაგალითად ეხა არ ჩამოვთვლი YouTube-ს როდესაც ვუყურებ და აი ყველაფერს უყურებდი რა რომ მაინტერესებდა აი რას ნახვა რას ქონდა აი რამდენიმე გადაცემა ვნახე არავითარ შემთხვევაში არ დავასახელებ ეხა სახელებს ვაუ იქ რაღაცა ამერიკული დეტალები დავინახე ხო ხვდები მაგრამ აი რაღაცები დავინახე ძალიან რუსული პირდაპირი კოპირება და აი ხო ეს ბიჭო ნახე უყურებს ამას გაცილებით უფრო მეტი ანუ ხო ხედავ რას უყურებს ანუ მაინც ჩვენი მაყურებელი არის საბჭოთა ესთეტიკის ასაკს გააჩნია ალბათ ასაკს გააჩნია რა თქმა უნდა თუმცა თუ YouTube-ის სეგმენტი მაყურებელს გიქმნის ესე იგი YouTube-შიც ის მაყურებელი არის რომელსაც ცოტა რუსული ესთეტიკა მოსწონს ხოლმე მაგას რა გადაცემა მაგრამ აი რო ვიკითხე რომ ეს რა გადაცემა ათქო ვერ მივხვდი ჟანს მიცხეს რომ ეს არის რუსული გადაცემის კალკი და აი რუსული რო ვნახე მივხვდი რომ აი კოპირება ერთ-ერთია გარი და აქაც ვაუ რა მხოლ აუდიტორია მე კიდევ ერთხელ ვამბობ მე არ შედიოარ იმის გარჩევაში ეს სწორია არა სწორია კატეგორიულად არ შეიძლება მაყურებელს გემოვნება დავუწუნოთ ჩვენი საქმე ეს არ არის მაგრამ არის შენ თვითონ რაც მოგწონს ან არ მოგწონს და როცა ხედავ რომ რაღაც რუსულს რაღაც ცოტა რუსულ კალკს აქ მაინც ბევრი უყურებს ხო იცი აი რა ნუ ხო ბაზა მაგრად არ ხსიამოს რაღაცეებში რა უყურე
სკილებს რომ მივადგეთ რა ანუ აი წამყვანობის კი აი შეიძლება ახსენე სიტყვაზე რომ ჩემი იმ მომენტში რაღაცა პერფორმანსული გადაწყვეტილება რომ მე თუნდა ჯინსი ჩავიცვი რა იყო წინ გადადგმულნაბიჯი ტელევიზიისთვის რომ არსებობს ალტერნატიული ფორმა ა ალტერნატიული ფორმა იყო ჩემთვის რა ეხა ამ გადმოსახედში პატარა ვიყავ მაგრამ ამ გადმოსახედიდან იმ მომენტში იყო როგორც სერგი ახსენე და ვიღაცები ახსენე ეს ადამიანები ცდილობდნენ ცოტა დავარცხნილისგან რაღაცა ალტერნატიული ფორმა ხერხი ეჩვენებინათ არსებობს ვიზუალურად ალტერნატიული ფორმა წაყვანის მანერა ასე შემდეგ ასე შემდეგ ა ხო არ გონია რომ და ეს უკვე აღარ ეხება პოსტსაბჭოთა სივრცეს თორემ ჩემ თავობასაც ეხება მე დიდად არ მაქვს ეგ გავლენა მიუხედავად იმისა რომ გარემო ეგი 90-იანების მე 88-იანი ვარ შესაბამისად მე ვერ ვიტყვი რომ საბჭოთა კავშირში დიდად ვიცხოვრე რა ამიტომაც გავლენა დიდი არ არის სკილები ანუ ის ადამიანები ვინც ქმნიან ამინს დღეს ტელევიზიაში წამყვანებს გულისხმობ და არ მინდა თქვა ეს არ ეხება საინფორმაციო იმიტომ რომ ეს არის ზამფირებული ხო იქ ფორმის შეცვლა ნუ ეგ ფორმა ხო რა აი გასართობი გადაცემები მოდი ასე ვთქვა შენი სპეციფიკა იუმორისტული სპეციფიკა დაჟე იყოს შემეცნებით ხო არ გონია რომ ეს მარტო წამყვანების სკილების არ ქონის პონტი არის რომ მათ არ აქვთ სკილები და უყურებენ მარტო იმას რაც იყო 20 წლის წინ მათი კომუნიკაციის ფორმა ეს დავარცხნილი ყალბი ლაპარაკი ეს ყველაფერი იმიტომ არის გადამეორებული რომ ტიპებს პროსტა არ ყოფნით ახალი სკილები არ ყოფნით რევოლუციისთვის ეშინიათ ფორმის ეშინიათ ახალი ექსპერიმენტი ხო ეშინიათ ფიდბექის რო ხო გამოგონილი ველოსიპედის გამოგონება ხო რთული სეგმენტია მაგას ვიძახი ნახე როგორ არის ნაბიჯების მოდი ასე ვთქვათ რა კი ზუსტად თან იმ ქვეყანაში სადაც იცი სადაც კრიტიკა ყოველთვის გადადის ცუდ ფორმაში ძალიან ცუდ ფორმაში ნახე როგორ არის მინდა ერთი დეტალი თქვა შენ რომ საბჭოთა კავშირს არ მოესწარი ოკეი მაგრამ ჩვენ ვართ ის ტიპები რომლებიც მოესწრდა ჩვენს დიჩვილებს შენი მშობლები მოესწრდა საბჭოთა კავშირში შესაბამისად მარტო გარემო არ ქმნის კლიშეებს და რაც არ უნდა პროგრესულები ვიყოთ და შევეცადოთ რომ ჩვენ რაღაცნაირად ამ ეპოქის ნაწილები უფრო ვიყოთ მაშინ დაბადებული და მეტნაკლებად გაზრდილი ტიპები მაინც მოყვება ის გარკვეულ წილად ის კლიშეები იმიტომ რომ ჩვენ მშობლებმა ძალიან დიდი ფუნდამენტი იქედან აიღეს მე ჩვენ და ამისგან ბოლომდე თავისუფლები ვერ ვართ. აი, როდესაც გაიზრდებიან ბავშვები სრულად თავისუფალი ამ კლიშეებისგან, ანუ პირობითად შენი შვილი, ჩემი შვილი მარიამი გაზდის თავისუფლს, რომელსაც საერთოდ შემხებლობაც კი რუსეთში ნამყოფიც კი არ არის. აი, მაშინ შეგვიძლია უკვე თავისუფლად თქვათ, რომ ჩვენ აქედან გასვლას უკვე უფრო საფუძვლიანად ვიწყებთ და სანამ ჩვენს ქვეყანაში ღმერთმა ყველა დიდხანს აცოცხლოს, ჯერ კიდევ არსებობს ის თაობა, საბჭოთა კავშირის მენტალობის თაობა, რომელიც თაობებს ზრდის, ჯერ კიდევ ჩვენ იმარწუხებში ვართ. რაც ხება ძალიან მნიშვნელოვანი არის ადამიანის აუთფიტი რა ხო ძალიან მნიშვნელოვანია ეს ხო შენ განწყობას გიქმნის მის მიმართ აქ არ ნიშნავს კაცო ესე გემონება არ გემონება ფასიან არ ფასიანზე არ არის ხასიათს გიჩვენებს რა ხო შესაბამისად როდესაც რაღაც ტელეეკრანზე არსებული კლიშე არსებობდა რომ შენ აუცოცოლში გამართული უნდა ყოფილიყო და ესე თქვენობთ უნდა გესაუბროთ და რაღაცნაირად დისტანციას უჩანდი მაყურებელს და შენ შეცდომა თუ მე არ უნდა დაგეშო აი მე მახსოვს ჩვენ მაშინ მივიღეთ გადაწყვეტილება რომ მე რომ შეცდომას უშვებდი ეთერში არ ჭრიდით სპეციალურად ვტოვებდით ეთერში რა ეს იყო ღამის შოუს გადაწყვეტილება მაშინ იმიტომ რომ მაქსიმალურად ვცდილობდით რომ ტიპებისთვის გეთქვა რომ ჩვენს გვეშლება ანუ ის კი არა რომ არსებობს საბჭოთა წამყვანები რომლებიც საუბრობენ გამართული ქართულით იმიტომ რომ ეს არის სუფლიორში ეს უშეცთომო ხალხი გაწკიპინებული ტანსაცმლით არა შენაირი ვარ მეც მეშლება მე ჩვეულებრივი ტიპი ვარ და მინდა რომ შენთან ერთ საფეხურზე გესაუბრო მე არ ზევიდან გიყურებ არ ჩენზე მეტი არ ვიცი არ ჭკუას არ გასწავლი უბრალოდ რაღაცა ტიპის პლატფორმას აუდიტორიას გიქმნი რომ აქ საინტერესო კონტენტი შემოგთავაზო ეს იყო მას ჩვენი იდეა ფიქსი რა რომ ეს მოგვეხსნა რომ მე აი რაღაცა მე ვარსკვლავი არ ვარ ხო ხო მე ხვდი რა გიხსნა არ ჩვენ და რამე შოუს მომენტა აქ იმიტომა იმიტომ რომ იქაური გაიდლაინი თარია იქაური გაიდა თავარი რა იყო რაც მაშინ ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ გულწრფელობა რაც არ უნდა სისულელე იყოს როგორიც არ უნდა იყოს მაყურებელს აგრძნობინე რომ არ ატყუებ ხთა რაც ხარ ეგ ხარ რა როგორიც არ უნდა იყოს ეგ ხარ ხო ხვდები რა გიხსნა შესაბამისად იდეაში ყველაზე დერსკი პუნქტი არის თუმცა
А, შენ თვითონაც ახსენე და ხო გარემო ისეთი აი ბულინგში გადასულის თქმა გინდოდა რა, ხო და მაგ დაჟე მაგ ბულინგი კიდე ზომიერი მგონია სიტყვა საქართველოში როგორც ციციან ჩაკოლვა. აი ბულინგი კიდე ზომიერი სიტყვა და ჩვენ შეგვიძლია სხვა რაღაცები ჩავდენოთ, მან ჩვენთან სხვანაირად ქოლავენ. ბულინგი ძალიან სუსტი სიტყვა არის, ხო, ბულინგი არ ახსახავს იმ რეალობას, ანუ რის თქმა მინდა იცი რომ ა რეალურად აი ეგ ფორმატს კი რასაც იდეაში ორი აზრი არა აკეთებდა გამიშო ვაკეთებდით თქვენ და ეგ ამოძახილი დღეს ბევრ რაღაცაში ამოიკითხება სადაც ეგ ხელწერა იგრძნობა ა მაინც იქნება ადამიანების ჯგუფი რომელიც იწვის რომ ესეც კი ფორმა ამოფიქრებული ხელოვნური რა თქმა უნდა მიხდი რომ ყველაფერი ეგ არის მე მინდა ვიყო უშუალო ესეც კი ვიღაცისთვის მი ფორმა არის და შეიძლება გამოიყენოს იმისთვის და ვიღაცას ემჩნევა ეს და ვიღაცას კი ზუსტად აუ ვიღაცას ნუ არ ემჩნევა და ასე შემდეგ თუმცა ესეც ფორმა არის ჩვენ ხო ყველაფერს ვიგონებთ ფიქრობთ ნებისმიერ რომ გავყიდოთ ეს ხო ჩვენი ყველა ამ ანუ სწორედ შესაძაც ტელევიზიას უდგებიან რაღაც როგორც მაღალ ან თუ არ ჩავთვით საზოგადოებრივ მაუწყებელს რომელსაც არ აქვს რეიტინგის ვალდებულება ბიუჯეტიდან ფინანსდება და შესაბამისად ის თავისუფალი არჩევანში და სხვათა შორის ძალიან ბევრი ისეთი გადაცემაა რომელსაც აი რომელიც მიყვარს რომელსაც ველოდები და რომელიც აი მართლა ძალიან სწორი ღირებულები პირველი არხის ნამდვილად კი ძალიან სწორი ღირებულები შექმნილია რა მაგრამ როდესაც კერძო ბიზნესი, კერძო ტიპი, არ ვიცი, აფინანსებს გადაცემას თუ ერთადერთ რამაზე ფიქრობ რა, შენ უნდა გქონდეს ნახვა, ან უნდა გქონდეს რეიტინგი. რა თქმა უნდა, ეს არ გაძლევს იმის უფლებას, რომ ყველაფერი გააკეთო, რაც რეიტინგს გაძლევს, ახლა ეგ შენი მორალური ჯებირია რა. რას იკადრებ და რას არ იკადრებ? რა, გისწორდება შენ თვითონ და რა არ გისწორდება? ანუ ცენზურა ბარიერი? ხო, ჩემი აზრით ხო. თუ ეგ შენ შემთხვევაში აი. ჩემ შემთხვევაში ესეა, ანუ მე ხარ რასაც საუბრობ ყველაფერი ჩემ შემთხვევაში. მოდი ესე გეტყვი რა, რადგან ეგ ახსენე, ჩემთვის მნიშვნელოვანი თემა, მე რატო აღარ ვეტარები ტელევიზიას დიდი ხანია და დისტანცირება მოვახდინე მხოლოდ აი ესე, ვისაც პატივს ვცემ სტუმრად რომ მე ჩემ წარმოქმნა მაქვს, მაგრამ შენ ის შეიძლება ხარ ჯერ მე პირველი რიგში აღმოაჩინე ალტერნატიული ფორმა, რომელიც ბევრად მეკომფორტულება, ბევრად ფინანსურად გამართლებულია, როგორც ყველაფერი ჩიტით თუნდაც უნდა ღირდეს, მაღაზია საუბარი, მაგრამ ბევრი კომუნიკაციის ერთმანეთთან და რეტრანსლირების იდეების ისეთი რაღაცეები ფასეულობებში აცდენა ვნახე ადამიანებში, რომ ძალიან დიდი იმედგაცრუება იყო. აი მოდი მაგალითის დონეზე, არ დავასახელებ სახელებს და გვარებს. ვინც არის ეს სიტყვაზე, ჩემთვის რაღაცა ხო არის ცხოვრების მანძილზე რაღაცა მომენტები გამახსოვრდა. ჩემი პირველი ბჭყალებში გატელევიზორება შოუში იყო ნანუკასთან. მე ის კარგად მახსოვს. გოგონა რო იწებოდა ხო და მოვედი შემოქმედებითი ჯგუფი რაღაცა ვაშლებით ვითამაშეთ. და იმის მერე მილიონჯერ ყოფილვარ ალბათ შენთან. მილიონჯერ და მაგ შენთან ძალიან მეგობრული, ძალიან დიდი პატივისცემა და ესეთივე კომუნიკაცია მქონია ბევრ ადამიანთან, რა. ა მე არ ყოფილა შემთხვევა და ეს ხიგინდა თვალებში ქება და არ ქმა რა სადაც არ უნდა იყოს ამაზე საუბარი მე ამას ყოველთვის ვაფიქსირებ არ ყოფილა შემთხვევა მე ნანუკასთვის მეთქვა რომ პირველ რიგში რაღაცაზე არ მინდა პედალირება და ოდესმე ეს წინ დამხვედროდა ანუ გადაებიჯებინა ამისთვის იმიტომ რომ რეიტინგი არის ჩემ შემთხვევაში ხელებს ავწევ ბევრჯერ უარი მითქვამს მისვლაზე ისე რომ წენაც არ ჩაუდი იმიტომ რომ უბრალოდ მითქვამს რომ თემა ჩემთვის არ არის პროს საინტერესო არ მიწყინო ხო იცი როგორ მიყვარხა ყოფილან ადამიანები, ვისთვისაც მე იგივე თხოვნა გამიჟღერებია, ერთ ლოგოს ქვეშ გვიმუშავია, კოლეგა გვერქვა თუ რაღაც, მაგრამ ისე გადაუბიჯებიათ. ეგ არის მორალური ჯებირი. აი მაგას ვიძახი. არსებობს რამე თვითცენზურა, იმიტომ თქვი რა და მორალური ჯები. ანუ ადამიანზეა და არა ნარატივზე, რომელსაც არ ხიატარებს. აუცილებლად. ნახე როგორ არის. მე მახსოვს რამდენიმე მნიშვნელოვანი ინტერვიუ, მაგალითად პირობითად ერთ-ერთი ესეთ მნიშვნელოვანი ინტერვიუ იყო თამრიკო ჭოხონელიძის. რომელსაც რომელიც წინას არ დავიბარეთ და უთხარით რომ მოდი ახლა ჩამომიყრა თემები ჩამომიწერე რას არ უნდა შევეხ. ხო. იმიტომ რომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ისე თემას ახებოდა. უფრო მეტიც, მაშინდელ იმედში მაშინდელი ოპოზიციური ირაკლი ალასანიას სოლი ნათია ფანჯიკიძე უნდა მოსულიყო ჩემთან. რომელიც აი რენდომ მენდო აი არ აი დღეს ვერ დღემდე რო კითხო ნათიას რატო მენდო, ანუ რატო შემოვიდა მგლების ხახაში? მაშინდელ იმედში, სრულიად მგლების ხახაში. წარმოიდგინე პრაიმ ტაიმში წინ ბეჭდავდნენ რაღაცა ენა თუ სადმე შემთხვევით გამოეყო თუ გაიძნა უჩხულის გებს ადგამდნენ, ანუ უბედურებაში გადიოდა და ამ დროს მოურეკოდა ეონებრივ მოხოთ ჩემთან გადაცემაში და აი სულ მაგას ყვებას, სულ მაგას წერს ყველგან, რომ მაშინაო მართლაც იყო სადღაც 2010-11 წელი, სადაც აი სისხლის ზღვრა, ისეთი დაპირისპირება მხარეებს შორის და
აი რაღაცა რენ აი მართლა არ ვიცი რაღაცა ლატარეითმენდო რა რომ მოდი აი კაი ამასთან წავალ და დავჭდები. და ის ჩვენ ის ინტერვიუ იყო ისეთ როგორც იყო. Да, иго фантастиური, იმიტომ რომ ჩემს წინ იჭდა საინტერესო ქალი, რომლის თეორიები, რომლის მიდგომაც იყო როგორც თავისუფალი ქალი, ამერიკიდან ახალ ჩამოსული ჭრელკაბაში, საერთოდ არ მადარდებდა რომ ირაკლი ალასანიასოლი იყო, ვიყავი მისით ბოლომდე მონუსხული და ამას ვაფრქვევდი რომ ქალიში, ანუ შემიყვარდა, რესპონდენტი შემიყვარდა ეთერში. და რა თქმა უნდა, ამ გადაცემას ეს მოუდიდადო. რო გავიდა ეთერში, ოღონდ მართლა რა ხდება, იცი ვერ წარმოგიდგენია, ანუ მაშინ რა ხდება, ერთმანეთს ხოცავენ. ხო. და ამ დროს იმედზე გადის ნათია ფანჯიკიძის პორტრეტი, სადაც აი ნათია ფანჯიკიძე არის ანგელოზი, საოცარი ქალი. ანუ ეხა მე მინდა, ანუ რატო თქვი ეს, რომ მაშინდელ იმედში ეს იყო მართლა, ეხა დღეს არ ახსოვს თაობას, დღეს როდესაც ტიპები გიყვებენ, ეს გადა მაშინ ალბათ დღეს 26 წლის არიან, მაშინ 13 წლის იყვნენ და საერთოდ ეს გაცემა არ უნახავთ. ისევე როგორც აი მაგალითად მაშინდელ გადაცემაში მოდიოდნენ ტიპები, რომლებსაც პორტრეტს ვაკეთებდით და კიდევ ერთხელ ვამბობ, მაშინაც ორი მხრივი სროლები იყო და სადღაც ჩუვაში ვიდა კი ჩვენ ოღონდ ეს ვიღაცები იყვნენ, ვისაც მეც როსროდი. და ჩემი განწყობა იყო ეგეთი, რომ არ მევასწებოდნენ რა. ანუ შენი პირადე ხარ, მე გესაუბრები შენ გაცლებით უფრო რთულ სეგმენტზე, როცა პოლიტიკური დაპირისპირებაა, შენ პოლიტიკური პერსონა ხარ და იღებ ამ გადაწყვეტილებას, რომ ბიჭო ჯიგარია, ამას შენ ხარ არ გააშავებ, იმიტომ რომ საოცარი ქალია რა. ვერც გააშავებ, ანუ გამორიცხულია, ცხოვრება გრძელდება რა, არ თავდება იმ ერთ გადაცემაში. და მე მაშინ მახსოვს იმ დღის მერე მე და ნათია, ანუ ამან განსაზღვრა შემდეგ უკვე ნათიას საჯაროთ ამის წარდგენა, მამის პრეზენტაციამ როგორ მოხდა ეს გადაცემა, მე ხო იცი როგორ აგროვებ რა, აგროვებ ამ კრედიტებს რა, დობის თვალსაზრისითაც აგროვებ და მე გისწორდება როცა ამბობ რა, კაი რა იმ შავნელ დროსაც კი როდესაც ასეთი რაღაცა ხდებოდა, ეგ მორალურ ჯებირს არ გადადიოდა და ამიტომ მე და გისწორდება, ამიტომ საბოლოო ჯამში აა როცა მიფიქრია რა არის ის მთავარი ბენეფიტი, რის დაგროვება ჩემს ცხოვრებაში მინდა? არის ეგ. აი მინდა რომ ასე აღმიქვან ადამიანებმა ყველა ჭრილიდან, რომ ჩემი მორალური ჯებირი მათ ჯებირს არ უახლოვდებოდა. ხო ხდება ის კი არა რომ ჯიგარია, კაი გოგოა, კეთილია, არა. აი რაღაცა მინდა რომ არა აქვს მნიშვნელობა განსხვავებულობას, არა აქვს მნიშვნელობა მაკრიტიკე ფლანძღო თუ რაღაცა, სადღაც აი რაღაცა ადამიანურ ჩარჩოში ბოლომდე დავრჩე რა. რომ აინუ ეს არის ჩემი საბოლოო მიზანი მაინც რა. აი ეხარ ხო ვაკურდები რომ აი ამ გადაცემითაც რაღაცა მინდა რომ რაღაც ჰუმანური აქტი იყოს რა და წლების შემდეგაც ვინმე არქივს უყურებს დამცინოს რომ იქ რაღაც артиლერიას დამცინოს უოთ. ხო. არაფერს მე აღარ შემიცვლის, მოხდი თუ ეხა ეს ვიღაცას გააცინებს, აი ღმერთმა შეარგოს, მოხდი აი რაღაც ფრაზაზე, რაღაც არასწორად თქმზე, მაგრამ ის ტიპიც კი რომელიც დამცინებს შეთანხმდეს რომ ბიჭო ჯიგარი იყო რა. მაინც საბოლოო ჯამში ჰუმანური აქტი იყო მისი გადაცემა რა. ხო ხვდები რას გიხსნით, იმიტომ რომ ეგ არის ჩემი ყველას დიდი სურვილი. იმასთან დაკავშირებით, ჩემს პროფესიაში რა ამბიცია მაქვს. იმიტომ რომ ჩემ გადაცემა არ არის შემეცნებითი, ჩემ გადაცემა არის ის, რომ აი დღეს რო ლანჩხუთის ჯგუფმა დამთაგა, რომ მოდი რეგიონზე გააკეთე ქველმოქმედება. ეგეთ რამე არც გამიგიოში, რეგიონზე ქველმოქმედება როგორ უნდა გავაკეთო, მაგრამ ოკეი. ძალიან მასშტაბზეა. ხო, მასშტაბზე ლანჩხუთი. რეგიონზე ქველმოქმედება, ნუ რას ის, მაგრამ ნახე გისწორდება რა. აი რეგიონს რო ჯგუფს, რეგიონის ჯგუფს რა იმედები გისწორდება და საბოლოო ჯამში ანუ ეს არ არის არ ჩემეცნებით, ეს გადაცემა ვერ, ანუ ეს გადაცემა გასწავლის და მოგცემ შანს, როგორ უნდა შეცვალოს სხვის ცხოვრება. და შენი ერთი ლარით სხვა როგორ გადარჩება. ანუ მე შენ ამაში დაგარწმუნებ რა, რომ ის ერთლარიანი რო ჩამირიცხე, სოფიკო გადაარჩინე რა. ეგ არის. ეგ არის თავით და ბოლოს ამ ყველაფრის და შესაბამისად ჩემი გადაწყვეტილების მიზეზი ყოველთვის იყო ეგ, რომ დაგისვამდი იმ შეკითხვას, რაც არ გინდოდა მე მივხვდი შე რა თემაზე მელაპარაკები. პირადულზე იყო მაშინ. ვიცი, ზუსტად მივხვდი რა თემაზე, რა მე მახსოვს ჩვენი ეგ შეთანხმება და რა. რა? ხო, იმ მომენტში რაღაცა მაშინ რეიტინგის გრაფაში აი ეს იქნებოდა ერთი დღე. და ნახე რამდენი წელი გაგვიგრძელდა. რამდენი წელი მე და შენ ერთმანეთს ნახვა გვიხარი. აი, რო ხედა მგონია რომ ჩემი მშობლიური ერთად გავიზარდეთ. მიხვდი რას გიხსნი და ეგ არის რა. ანუ ჩვენ თუ დავიჯერებთ რომ ცხოვრება არ შედგება იმ დღისგან, რომელ დღესაც რაღაც კონკრეტულს ვქმნით და წინ დიდი გზა გვაქვს, მაშინვე რაღაცნაირად ეს რაღაცა ჩვენი სტანდარტები შეიცვლება რა. მე იმედს დავიტოვებ, რომ ესეთი მორალური კოდექსი
მინიმუმ ეხა თუ პირველად ვინმე მოისმინეთ იგივე პროფესიიდან, ვინც ანუ გასაკ მინიმუმ გაითვალისწინებ. Там просто გეცოდინებათ რომ არსებობს მორალური კოდექსი, მაგრამ მე ეს მორალური კოდექსი ჩემ თავზე მაქვს ნაგზნობი და ამიტომ ხო ძალიან რთულია. აი თან ეხა მე მახსენდება კენჩ რო ვიყრიდი სამტრედიაში ჩაუმაკითხა პოსტივი. აუ მაგის ნერვები რო ქონდა. არა ერთი კენჩ რო ვიყრიდი, ანუ აი არა ოღონდ არ დაგავიწყეს. მაგის ნერვები რო ქონდა, საიდან გაქვს პოსტ ამდენი ნერვი? არ დაგავიწყეს რომ ეს იყო ჩემს ხარობაში ერთ-ერთი საუკეთესო გამოცდილება. აი გუნა მეკითხა, დაგჭა ესე დეს გამოცდილება? აი არსებულია. აი ეგ იყო საუკეთესო გამოცდილება. ანუ შემიძლია რომ თუ იმე კენჩ სიყრის უბრალოდ შეუყვე. კამპანიაში. ხო. უბრალოდ ხა ანუ პოლიტიკა და კიდე კენჭის გამორიცხული ამბავია, მაგრამ აი ვინმე შეუყვე, იმიტომ რომ წარმოიდგინე, სადღაც 40 დღით ადრე მივიღე გადაწყვეტილება თან ახევრით ადრე და მოვასწარით წასულიყავით 111 სოფელში. 111 1000 ჟუჟუნა იყო ჩემს ხორებაში და რო ჩადიოდი, ანუ თან ხო არის რა ეს ეგო ხომ თლაც ცუდი სიტყვა არ არის რა, ანუ ცუდად გვესწრო. ხო, გააჩნია და აი რო ჩადიხარ და რო გეუბნება ბები ახლა მე ახლა ნაციონალებს ვერ შემოხაზა ბები ახლა მე მახ ხუთიანი არ შემოხაზინო, მაგრამ შენზე გიხდები. და იკონი აქვს ურწყავ ერთები და გისწორდება რა, ანუ ფიქრობ რომ ყულა არ გიცხოვრია რა, თან აი სამტრედიო აღმოჩნდა ისეთი პირდაპირი, ნუ ხა წყალტუბოში ეგეთი არ ხდებოდა, მათთვის მაინც მისი ნანუკი ვიყავი. და ვანი ხონი მატყუებდა. მეუნებოდა რომ შენ შემოხაზოდა ზუსტად. შანსი იყო ნოლი მიყვარხართ, მაგრამ ეგრე იყო. მაგრამ ვანი უფრო მატყუებდა ვიდრე ხონი, მაგრამ ორივე და სამტრედიელი აღმოჩნდა ჯიგარი რა, რომ გეუნებოდა რომ აუ შენ ზაგიშდები, მაგრამ აი ხუთიანს ვერ შემომახაზინებდა. შესაბამისად აი ეს იყო რაღაც აი ვერ წარმოგიდგენია. რასიამუნება იყო ეს სოფელსი არული ხან თვალი ხარ ხან ფხიზლდები ხან ვიღაცასთან გეძინებ, ანუ ისეთი ნატო ისეთი ნამდვილი ამბავი ამ ფეიქ სამყაროში სადაც ყველაფერი მოგონილია რომ ამით მაგრა кайფობ და მაგრასო და წარმოიდგინე ამ საგიჟეჭი დილაშ ვადღეზე ხაჭაპურს ჭამ, ანუ აი კარალიოქსი პარავ, ანუ ცხოვრებით მაგრა ტკბები რა და სამტრადიაში შტაბში ვარ გვიანავამდე მიყვარდა სამტრადი შტაბი ძალიან და პოსტივი მოვიდა. ვახი ხო ფიქრობ როგორ დახლილი ვარ ცი შეფას გეცები. სახე მაგ ამძრალი სადღაც 6 სოფელში ვარ ნამყოფი. ყველა აი აი ვერ წამი. და მოკლედ ამოვიდეს თქო რა. ხა იქ წარმოვიდგინე რა იქნება ალოდინო gare. წავა მაინც გამლანცხავს. რა შემოვა ხო მაინც გამლანცხავს. მაგრამ რო წავა მაინც გამლანცხავს რა და შემოვიდა წერს ჩუმად და ხეონები რომ მე ეს მიკეთებია 2001-2002 წლებში შევარდნაძის დროს, შენ რასაც ხე მე მიკეთებ, ესე დავდიოდი ჩართული კამერით. მოკეთეს რომ ბევრი არ გავაგრძელოთ, ხო იცი შენს თვალწინ რომ ადამიანი იცვლება, აი რა შეკითხვებს გისვამს იცი, აი წარმოუდგენელ სიგიჟეებს მიკითხებ, ან მორალური სტანდარტი არა, არანაირი სტანდარტი არ არსებობს ისეთ. და საბოლოო ჯამში მიუხედავად იმისა, რომ ის სხვა შინაარსით გავიდა და მე ეს გოგო შემხვდა ცალკე, ანუ საბოლოო ჯამში მაინც ხვდები, რომ პირად ურთიერთობებს ეს ყველას უტყდება რა. აი, ტურს თუ დაადებ, მოკლედ აი პროჭობა ყველას უტყდება რა. ხვდები რას გიხსნი? ანუ არ უსწორდება რა. მაგრამ აი სადღაც გვერდზე რო ხვდება მე ეს შემთხვევით რუსთავის გზაზე და შენ რო ნანუკა ხარ და ის რო ის არის ჩაოლებრივი ადამიანი, მაინც უტყდება რა, არ უნდა რა, მაგნიშაში ცხოვრება რა. ნესმის ბაზარი. და ამიტომ მაგ ეგ არის რომ თუ ჩვენი მიდგომაც ხო იცი როგორ არის, თუ ეწყრა კაი მაინც ეგ არის ხარ მე უთხრება. ნესმის ბაზარი. ხო აი ეგ პონტი იყო რა ხარ ასე ჩემ პედალირებ რომ მე ვეღარ იმას ვქენ. მივხვდი რომ მაგდენი ნერვი მე არა. იმით არა, იმიტომ რომ შენთვის ზამთკივნეული თემა იყო. მე მაქვს ეგეთი მკივნეული თემა. ხო. რაზეც ხა ხო შენი გადაცემის ფორმატი არ არის, მაგრამ არის რაღაც კონკრეტული თემა, რაზეც არ მინდა ლაპარაკი. კიდე გეტყურა ამ თემაზე არ დამელაპარაკო და ხთუ დამელაპარაკები ახლა. ბაზარი არა, აი ზუსტად ეგ არის. ვნებ რა მაყურებელმა ჩემმა კარგად იცის რომ ერთადერთი კითხვა რომელსაც კადრს მიიღმა სანა პოდკასტის რექს ჩავცხებ არის რომ რაზე არ გვინდა რომ ვილაპარაკო. პირადულს არ ვეხები, პოლიტიკას ესე არ ვეხები. იმიტომ რომ არის რაღაცეები რომელიც პროსტ არაფრის მომტანი არ არის რა. საერთოდ არაფრის მომცემი ჩემთვის არ იქნება შენი იმის გარდა რომ სპორტში ჩაყენება არაფრის მომცემი არ არის. მაგას ხო იმის გარდა რომ უხერხულობა შემიკ. ხო და რაღაცა კიდე ერთხელ უძახი რეიტინგის აი ესეთი ერთი პატარა ნახტომი არაფრად არ ღირს. ზუსტად. ის რომ მე რუსთავის გზაზე ერთმანეთს რო შევხვდეთ რაღაცა თვალი აგარიდო არ მიიღებს ფიზიკურად და ვიღაცებს რო უღირდათ, ნუ მერტვე ხელი მოგიმართოთ. უყურე მედიკებს აქვთ ჰიპოკრატეს ფიცი. ხო. გენიალური ფიცია და მესმის რატომ, ხო, რომ ეს პროფესია პირდაპირ ეხება ადამიანის სიცოცხლეს რა და მათ ხელში არის ადამიანის სიცოცხლე. ხო. ამ გარემოებამ ბოლო
რაღაცა 20-მა წელმა თუ რაღაცა მოიტანა ისე რომ ჟურნალისტები ქმნიან იმხელა ამინს ქვეყანაში რო სუ ესე იყო ხო შეიძლება მე რაც გავაანალიზე რა ჟურნალისტები ქმნიან დიდ ძალიან ესეთ გლობალურ ამინს ქვეყნის მასშტაბით შესაბამისად პასუხისგებლობა მეტი არის რა სუ მინდოდა გამეგო იმიტომ რომ ხო იცი მიმათ გადაქცეული პონტი რო არა ჟურნალისტების პონტი რა ანუ ჩემთვის არის ურთულესი პროფესია და რაღაცა პატივს ვცემ ფორმას გააჩნია ვირაზე წამსვლელია ცვებია მაგრამ შე რო ამიხსნა ჟურნალისტური ეთიკა რა არის რას მოიაზრებს ჩვენ გვაქვს საერთო ფაბულები რითიც რეგულირდება ეს მაგრამ ამ რაღაცა ქარტის ნაწილში მე სულთანამშრომლობ მათთან ქარტის ნაწილში არ გვაქვს ვალდებულება ანუ ამ ქარტის მიღებულ გადაწყვეტილებას თუ გინდა დაეთანხმო თუ გინდა არ დაეთანხმო არსეოს კანონიც რომელიც რაღაცნაირად ძალიან ისეთი ანუ ძალიან და ის თქმა უნდა ის რომ ჟურნალისტი არის ძალიან დაცული ძალიან დაცული იმ თვალსაზრისით ეხა სხვა შორის ცვლიან ამას და რაღაც კანონის მიღება უნდათ ეს არის სუფთა რუსული მოდელი როდესაც ცილის წამება რაღაცა პუტინმა გადაწყვიტა რომ არსებობს როგორც ესე ცილის წამებისთვის და ყველაფერს ცილის წამებაში გიტრის მართლაც ყველაფერს და იქ თავის დროზე აი გაარ ვიცი ხანდათ გახსოვს მაგრამ რაღაცაი ჩემი მე რო გიждდებოდი ის ენტევე დასამარდა და ზოგადად ის მედია რომელიც მანამდე არსებობდა არ გემახსოვრება დასამარდა ზუსტად ამ პუტინის მიერ მიღებული კანონებით ეხა რასაც ჩვენ გვაპარებენ აქ თუმცა რაღაცა ჯერ ვერ დაძრეს საკითხი. ჯენზის გაახარებს ღმერთი, მაგათი იმედი გვაქვს რომ წამოვარდებენ და დაგვიცავენ. შესაბამისად, ანუ ჩვენ არ გვეყო ერთი ადგილი ისე როგორც მათ თავით და ამიტომ რაღაცნაირად ამ ძალის იმედი ყოველთვის გვაქვს. შესაბამისად, როგორი რაღაცა იცი რომ დღეს გავრცელებული ინფორმაციით გიორგი ვარდოსანიძემ კვლელია. სანდო წყაროს დაყრდნობით. გიორგი ვარდოსანიძემ კვლელია. ხო. შენ ახლა წადი და მე მიმკიცა მკვლელი ხარ თუ არა? მოიგებ. მე გამოვალ და ვიტყვი რომ ოკეი, გიორგი ვარდოსანი, მაგრამ ნახე რა არის? ეს ასე უნდა იყოს. ხო, ახლა აბსურდს გეუბნები, რასაც გეუბნები, მაგრამ ეს ასე უნდა იყოს. აბსურდის რა გითხრა? რესპონდენტის დაუცველობის ის არის, მაგრამ ნახე როგორ არის? ჟურნალისტიკა უნდა ტოვებდეს. პროფესიის მიღმა, ან მე უნდა ვიცოდე, რომ აი ყველაფრის მკადრებელია და მე შენ გენდობით ვარ, გენდობი ჩემი გადასაწყვეტია. ეს არის თავისუფალი სამყარო. ნახე როგორ არის ეს არის დემოკრატია ეს არის დემოკრატია ჩვენ გვინდა არ გვინდა ჩვენ ხო რაღაცნაირად ამ დემოკრატიის ანასხლეტებით ხშირ შემთხვევაში ვზარალდებით მოდი იმას შევთანხმდოთ დემოკრატია ერთ პიროვნულად არნიშნავს ყველაფერს იდეალურს რა რა თქმა უნდა ეს უბრალოდ უზარმაზარი მინუსებით არის რა თქმა უნდა მაგრამ იმდენი პლუსით არის ორი აზრი არა და ისეთი აუცილებელია რომ რაღაცები ავისხლიტო და თან ჩვენ ხო ერთმანეთს რაღაცნაირად ვზრდით მაყურებელი და ამ ეკრანს მიღმა თუნდაც YouTube-ში შენი აუდიტორია გაკა და თავისუფალ შენ საერთოდ შენ ხო საერთოდ არც ქარტია არც ეთიკა YouTube-ი სოციალური ქსელი ხო საერთოდ ისეთი თავისუფალი სივრცეა სადაც რეგულაციები ნულოვანი გაქვს თვით ცენზურა მხოლოდ და ზუსტად და შესაბამისად ხა მე უნდა ვიცოდე რა ტიპი ხარ მე უნდა დეკლარირებული უნდა ქონდეს შენი სიმპათიები ყველაფერი დეკლარირებული უნდა ქონდეს სწორია თუ მე შენზე ყველაფერი მეცოდინება და მე გადავწყვეტავ ხა შენ ისი მკადრებელი ხარ და რა შეეხება მეორე ნაწილს, მეტნაკლებად ტელევიზიის ნაწილში, იმიტომ რომ არსებობს ქარტია, იმიტომ რომ არსებობს იქ სტანდარტები, როცა ქარტია ამბობს, ან როდესაც მე ქარტიას რატო ახსენებ, იმიტომ რომ ჩემთვის მაღალი მორალური სტანდარტი აქვს და არა მხოლოდ რა. შეს იქ მყოფი ადამიანები, ყველას ვერ ჩამოუთვლი, ეხა თამუნა არუხაძე, საოცარი გოგო ხელმძღვანელი მე ქარტიას როდესაც მიხვდეთ იმის რომ ეს კანონით არ მომავალდებულებს, როდესაც ქარტიას უთქვამს რომ რაღაცა დაარღვია, გამოსულ ბოდიში მომიხთია. ანუ ჩვენ ტელევიზიას მეტნაკლებად რეგულაცია მაინც გვაქვს. ჟურნალ ყურე ტელევიზიის მე კიდე ერთხელ ვიძახი, მაპატიეთ ზედაპირული რო რაღაც თემებში, მაგრამ ნუ იდეაში არ მომეთხოვება ცოდნა. ყურე ტელევიზი ბეჭდური მედია იდეაში კვდება. იგივეა. ხო, ანუ საერთოა იგივე. ერთი პონტი. კი, ერთი პონტი, ანუ. როგორ უნდა გეწოდოს? ანუ აი მოდელირებას გავაკეთებ ახლა სიტუაციის, რა. იმიტომ რომ ეს მინუსი ჩამოვთვალე, რესპონდენტის დაუცველობა და მე სანამ ფაქტი გადამოწმდება და ამასობაში გაუფუჭდა იმიჯი და ასე შემდეგ და დღევანდელი მოდელი გაპიარების ესე მუშაობს და რაღაცა უცებ ჰაილაიტი შექმნის. ყურე, ყოველას მაშინ როგორ ხდება რომ კვალიფიკაციას გულისხმობ რა? რა განაპირობებს რომ ჟურნალისტი ერქვა ჟურნალისტი? მე თუ ორი დღეა დავიწყე ტელევიზიაში ან ბეშტურ მედიაში მუშაობა და პრესის ის მომცეს, პრეს რომ აწერია. ეგ მაძლევს მაქხელა ძალა უფლებას რომ მე ვილაპარაკო. შენ ხარ ხმცხვენელი ყავს პროდიუსერი. ანუ შენ განასახიერებ შენ ბექგრაუნდს.
ნახე როგორ არის, აი ორი დღის წინ შეძრა ვიღაცას მიუცა, მაგრამ ის ხომ მარტო ერთი მოთამაში არ არის. იმას ხო რედაქცია პროდიუსერია. ანუ აი ზუსტად მაგითო გეკითხები სიტყვაზე. მე ერთი თვის დაკავებული მყავს ვიღაცა ჟურნალისტი. ხო. მან გააკეთა განცხადება, რომელიც სრული სისულელეა, ცილის წამება არის. ა ის იხდის ინდივიდი ბოდიშ თუ ის განასახიერებს არს. არ შეუძლია რომ აბსტრაგირება მოახდინო და თქვა რომ ვიცი რა ბებილია მაპატიად გაუშვებს სამსახურში. ანუ ყველაზე პასუხისმგებელი. აბსოლუტურად ლოგო არის ლოგო. ლოგო ხოლგის ქვეშ ნიშნავს რომ ხარ ხოლგის ქვეშ. მაშინ რა დამსა უყურე დიპლომის ცნება მარტივად რა ვიყოთ რა რაღაცა პროფესიაში ხო ან ჩემთანაც ჩემ პროფესიაში დიპლომი თვალით არ ვინახავს ანუ არ გვაინტერესებს ჩემთა თია შეხა დოისო დიპლომი მოეთხოვა ხო ხდება არასოდეს არავის დიპლომი არა სკილები აინტერესებს და მონაცემ ანუ რა აქცევს იდეაში მსახიობ მსახიობად ვიცი რა აქცევს ჟურნალისტად ჟურნალისტ აი რა უნარებია ცენზურის და მორალური კოდექსის გარდა. გაჩნია რა, მაგალითად სიტყვაზე მე ხო ვეძებ კაცს, რომელსაც აქვს უნარი და არის რჩოს კარგად მასალა ინტერნეტში, მასალა მარტივად მოძებნოს. გაჩნია რა პოზიციაზე მუშაობ რა. გაჩნია. ანუ აუცილებელი არ არის შენ გერქვას დიპლომირებული სპეციალისტი. საერთოდ დაკითხულობთ დღეს 21 დღევანდელი ეპოქის გაიდლაინით საერთოდ არ ვეკითხებით პროფესიით ვინ არის. არ მაინტერესებს. რა უნარი აქვს მაინტერესებს? მაგლოგი კითხო მინუსი ისაა რომ ყველა შეუძლია თქვას რომ ჟურნალისტია. რა თქმა უნდა, მე მგონია რომ ჟურნალისტი პროფესია არ არის. ჟურნალისტიკა პროფესია არ არის. ჟურნალისტიკა არის უნარები. კახა ბენდუკიძე იყო გენიოსი, როდესაც ამბობდა რომ ამდენი წელი რა დავასწავლით ამ ბავშვებს ამას. იყოს მეორადი ფაკულტეტი, როგორც ხელობა შეისწავლონ, აი მაგალითად სიტყვაზე სინქრონი ჩამიწერე სეკვენსი რა არის, ეს ტელევიზიაში არის სწავლებოდეს, მანამდე ისწავლებოდეს. ტექნიკური დეტალები რომ მოდი შენ და რაღაცები იცოდეს, თორემ იმის იქით უნდა ანუ არ შეიძლება. მე ეს ვამბობ, რა ჟურნალისტიკას ჩავაბარე, ამდენ რატო ჩავაბარე ჟურნალისტიკაზე? მეორადი ფაკულტეტად აიღე. ხელობათ აიღე. წადი სადღაც სამთვენი კურსი გაიარე. აი ჟურნალისტიკაზე არ უნდა ისწავლო, იმიტომ რომ ჟურნალისტიკა მაინც არის უნარი. ნერჩა. ხო და ამ ყველაფერს შეხრასაც ვაპარაკობთ. იმ სამწუხარო რეალობასაც ხო ხედავ რომ მეორე მხარე დაცული არ არის რა. არ არის ეგ მაგით, გიო. მე რომ დიპლომს ავიღებ, გიო, არა, გიო, მე რომ დიპლომს ავიღებ, მე დიპლომი არ მომცემს იმ სტანდარტს, რომელიც არა, დიპლომს თავი გამარებთ. არ ჟურნალისტიკა. აა მე ვიძახი როგორც მეორე მხარე. ვიზეთ შეიძლება რამე გაკეთდეს და ვიზეთ შეიძლება. გავიგე, მაგრამ ნახე. ერთია, მაპატი რო გაწყვეტინებ, ერთია რომ ადამიანი რომელიც შენზე რაღაცას კარგს ცუც ავრცელებს, მას აქვს მისი ბექგრაუნდი და ავტორიტეტი. როდესაც ვიღაცა ხო ხდები გონში არა. ამ ვიღაცას რის მიხედვით ეძახი ვიღაცას? უყურე მისი დამსახურებები იმ პროფესიაში. დამსახურება როგორ შეიძლება ქონდეს პროფესიაში ადამიანს, რომელიც მოდის სტუდენტი უნივერსიტეტიდან და აქვს რაღაც კონკრეტული უნარი, ძალიან მაგალითად კვლევის, მაგალითად რისერჩის და იცინავ. ხოდა მაგას გეუბნები, მაგრამ შეიძლება რატო უნდა ქონდეს რა სამსახურში მიგონდეს? არა, დამსახურებას უყურე, რას ვიძახი. ა მე ვარ ადამიანი, რომელზეც რაღაცა ინფორმაცია გავრცელდა. სიტყვაზე მკვლელია, როგორც ჩვენ თქვი, რა მოდელირებას ვამბობ. თუ ამას ამბობს ნანუკა ჟორჟოლიანი, ნდობის ფაქტორი მაყურებელში უზარმაზარი, ხიდურ ნანუკას იცნობენ 20 წელია და მას ძალიან ბევრი დამსახურება. მაგრამ ნანუკამ ხო 20 წლის წინ ნულიდან დაიწყო. გასაგებია, რომ ნანუკას არავინ არ მოუსმენდა მკვლელიაო ისე იმხელა ბექგრაუნდით, როგორც 20 წლის მერე, მაგის თქმა მინდა. გავიგე, მაგრამ ნახე, როდესაც ამბობ ეს ვიღაც ფჭალებში, ყველა ვიღაც არის, როდესაც იწყებს ნულიდან. მე არ მგონია, ეხა მოდიოდეს თავიდან ვიღაც უცნობი რედაქციისთვის, უცნობი შიდა პოლიტიკისთვის და ესე უცებ აძლევდნენ უფლებას იმისა, რომ ამიდი შექმნას არხზე. დღევანდელი სოციალური ქსელები, სოციალური მედია, პოსტები, გამოძახილები სხვადასხვა ტელევიზიის, სხვადასხვა ბეჭდური მედიის ძალიან ბევრ ადამიანს უნგრევს ან დაუმსახურებლად უშენებს ცხოვრებას. დაახლოებით როგორი პარალელი, ეცი სამედიცინო რომ დაამთავროს ქირურგი იყოს გულის. არა გიო, ძალიან მაღალ. არა გიო, ძალიან. პირველივე დაამთავრა დიპლომი და მიუშვა. არა, არა გიო. არასწორი შეფასება. არასწორი შედარებაა ჩემი აზრით. ხო, ეგარი ისიც ციცოცხლის ანგრევს, ოღონდ ფიზიკურად იმ მომენტში ეს მორალურად. გავიგე, რასაც ამბობ, მაგრამ ეგ არის ჩაულებრივი ამბავი, რომ 20 და რითი უნდა დავარეგულიროთ ეგ? რა უნდა გავაკეთოთ? ხო, პროფესორ, არ ვიცი, მე რო ვიცოდი რა მაგალითად. ხმა მაგ რიტორიკულ შეკითხვას ამ ის რომ სოციალურ ქსელში დღეს ჩემ დრო ჟურნალისტი რო გამختارიყავი, აუცილებელი იყო რომ მომختارიყავი საზოგადოებრივ მოწყობილში ან კიდევ ერთ ორ ტელევიზიაში. შემდეგ რუსთავი ორზე თუ ჩააბარებდი ხო ეს მომხდებოდი ხო საერთოდ მაგისტრი იყავი. დღეს ჟურნალისტი ხარ თუ გაქვს მაღალი აუდიტორიის პლატფორმა სოციალურ ქსელში. დღეს ჟურნალისტი ხარ, დღეს ჩემზე პოპულარულები არიან ტიპები,
რომლებიც ქმნიან, რა ვიცი, სოციალურ ქსელში რაღაც კონკრეტულ რაღაც, არ ვიცი, ბრემ, ანუ რუბრიკას კი არა, ხო, თუნდაც. ხო, მაგრამ დოპის ფაქტორი ხვდები, რომ ზღვაში წვეთია იმათი შენთან შედარებით. ვერ ვიტყოდი. ვერ ვიტყოდი. რო ზღვაში წვეთია. მე ვიცნობ ინფლუენს, როგორ არ მიყვარს ეს სიტყვა ინფლუენსერი, მაგრამ სოციალურ ქსელში პოპ რაღაცნაირად მაღალი და დიდი აუდიტორიის მქონე ადამიანებს, რომლებსაც ადამიანები TikTok-ი რა არის, მე რატო ვერ ავუღე ალღო TikTok-ს? მე ვაფშე არ მევასო. ანუ ვერ ვქენი, ვერ შევედი იქ, იმიტომ რომ ანუ წარმოუდგენელია ის შეფა რასაც გიწერენ კომენტარებში, ანუ უზრჯერ ესეც, ანუ პატარა ბავშვები, რომლებიც იქ რაღაცნაირად თავისი ამ დაგროვილი ენერგიის არასწორიალიზებას აკეთებენ, რაღაც გარდატეხის ასაკში არიან და თუ ფიქრობენ რომ ბევრ სექსუალურ მძაფრ უარყოფით შეფასებას გაგიკეთებენ, ამით ეტყობა რაღაც ენერგიას წვავენ და არასწორი პლატფორმა. ჩემთვის TikTok-ი არის კატასტროფულად არასწორი პლატფორმა. შესაბამისად მე რა ვერ დაარეგულირებ. ვერა, იმიტომ რომ ჩარჩოში ჩასვა გამორიცხულია. რაღაცა ერთადერთი რითიც დაარეგულებ, ფიქრობდი რომ ნუ თუ არ არსებობს რაღაც სიტყვები, რომ რაღაცა არსებობს, რომ გათიშო. გათიშო რა და ანუ ეს არ დააწერინო. ან მაგალითად არსებობდეს ის რომ რაღაცა ბევრ ერთ ადამიანს ბევრი აკაუნთი არ ქონდეს და ასე შემდეგ, რაც Facebook-მა დაარეგულირა მეტნაკლებად. ანუ ამის იქით თუ ამ ტექნიკურ დეტალებს დავალთ, ოკეი და ამ იმის იქით სიტყვა შეზღუდვა ისე არ მიყვარს, რომ მირჩევნია წეროს ჩემზე კატასტროფები. ოღონდ არ შეზღუდონ რა. ანუ იმიტომ ეს შეზღუდვა მე ისეთ ეშხში მოყავ ხარ ამ შეზღუდვას, რომ მე ხო იცი როგორ არის ეს შეზღუდვა, უფრო მეტად ნეგატიურ შედეგებს დებს, ვიდრე ის თავისუფლება, რომელიც ხა არის. მე Facebook-ზე არც გავიხსენებ ამ სტატუსს, დედა ჩემს ჰქონდა ურთულესი რეაქცია, უმძიმესი ემოციური რეაქცია Facebook-ზე, ერთმა ქალმა რაღაცა კატასტროფა დაწერა ჩემს. აი და მაშინ ვფიქრობდი რომ აი ხო რა არის ხა რა იმ წუთა შემი ემოციით რო გეკითხავ მზად ვიყავი რომ მეც შემა კიდეც ანუ ყველაზე ხა მესმის რომ რაღაცა არასწორია მაგრამ მაშინ ეს ემოცია მე მქონდა მაგრამ დღევანდელი გადასახედიდან მაინც ჯობია რომ არსებობდეს დაშვება იმისა რომ ეგეთი სტატია ეგეთი იწერებოდეს მაგრამ არ 21 საუკუნეს შეცდომას არ გაშვებინებს. რამდენიმე დღის წინ აბსოლუტურად უწყინარ საკითხზე არასწორი ინფორმაცია გამევრცელა. აი რაღაც სისულელე ყვითელი, ანუ მაშინვე იმდენის კომენტარი დაიწერა ქვევით, რომ არასწორი, ან ისე არ გიწონებენ რაღაც არასწორს, რომ მე იძულებით ამას შენშლი რა. მე მირჩევნია რომ დამირეგულიროს ჩემი კონტექსტი გიორგიმ, სოფო, მაიამ, თამუნამი, გამლა, ანუ ვიდრე რაღაცა კანონიან შეზღუდვა იყოს, რომელიც მე უფრო და უფრო შემსღუდავს რა. მაინც სიტყვა შეზღუდვას თავისუფლება ჯობია რა. მა კონტექსტში ესე გეთანხმები. უყურე არ გაგიჭირდა მაშინ შენ იმ ეპოქაში დაიწყე ტელევიზია, სადაც ფიდბექი არ იყო ხილული. ხო. და გადმოხედი იმ ეპოქაში, სადაც ყველა შეუძლია დაგიტოვოს ფიდბექი. ხო. ანუ შენ უკვე შეხება გაქვს ტელევიზიის გარეთ სოციალური ქსელიდან გამომდინარე ნებისმიერ შემაყურებელთან. და შენ ის ტიპი ხარ, რომელსაც აქ კომუნიკაცია თავის მაყურებელთან და უშუალოდ ჩადის სახლებში ადგება, მათთან ერთად სხვაობს, ერთობა და ასე შემდეგ. ხო, ანუ ეგ გადმოსვლა, ეს მეტამორფოზა რთული არისო? ძალიან. მე ვფიქრობ, რომ ერთი პერიოდი ჩემი მენტალური პრობლემების მიზეზი იყო ეგ. ეგრე მგონია. რასაც ელოდიის არ დაგხვდა? თუ უბრალოდ ფორმა იყო ახალი. აღვარი იყო. ხო. ეს იყო რომ წაგლეკა რა. იმიტომ რომ შეუძლია რომ სხვის სახელი და გვარით დაწაროს, ეს გაცილებით უფრო მეცი თამამეს აძლევს. ეხლა როდესაც მის სახელი და გვარი წერს, მაინც შეზღუდულია ემოციებშიც, გამონათქვამებშიც და თუ სოციალური ქსელი აძლევს იმის უფლებას, რომ სულ არ გითხრას ვინა ისე გლანძღავს, რომ ანუ დაცულობა მეტი აქვს თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ მეორე დღეს თვალებს შეგხედავს და ვერც მიხვდები რომ იმან გაგლანძღა. ოღონდ გაგლანძღა მიღებია. გაგლანძღა უკვე კარგი სიტყვაა. გაგლანძღას ვინ გადაიწერს? რა გაგლანძღა არის აი ზღვაში? მე პირველად აი ეგ სტიქია, აი მართლა სტიქია რა, ვიგრძენი არტილერიის დროს. და მე მგონია რომ იუმორით შეხედე უკვე. ვერა. თუ პოსტფაქტუმ შეხედე. თავიდან ვერ შევხედე. ოღონდ ისე ვერ შევხედე, რომ ჩემ ორგანიზმმა ანუ რაღაცნაირად ავტორეფლექსით თავდაცვაში გადავიდა ისე რომ გათიშა რა. ხო არის რომ აი შფოთვან რაღაცა რა გაგდა ტვინი რომ თვითონ ითიშება ავტომატურად რო დისტანცირებს. შენ რომ ამაში ნულ ენერგიას ხარჯავ რა. მე უკვე იცი რა მაბრაზებ და წლების შემდეგ
აი უცხინართა იმაზე ბიჭო შენ ხო ხვდები რა რომ აი დები აი ისეთი ანუ არ იმსახურებს ამდენ ყურადღებას ეს შეცდომა რა დეტალი ხო ხო მაგრამ ოკეი მაშინ გავიარეთ მივიღეთ ყველაფერი გავიგე კონტექსტი ყველაფერი გავიგე და აი მე წლების შემდეგ აი სრულიად სხვა კონტექსში ბიჭო აი ვაფშე სხვა კონტექსში რომ US მიწერ აი მე რე უფრო მაბრაზებდა თანაიც როგორ ამას თუ იყენებდნენ ისეთი ადამიანები რომლებსაც ჩემს თვალში მეტნაკლები ავტორიტეტი ჰქონდათ მიხვდი ხა ვიღაცა რო გიწერს ხო ხვდები და მე რე უკვე ამ დროთა განმავლობაში ხვდები რომ ტყავი გისქელანო შენი კანი ტყავდება ხო ჯავშენ ჟილეტივითა ანუ არა ტყავია რა ისეთი ტყავია რომ აღარანაირი კრიტიკა შენზე რეაგირებას აღარ ახდენს რა მე რე ვეღარ ხვდები კაია თუ ცუდია იმიტომ რომ მე ყველა კრიტიკის მე მიმართ ეგ დაცულობა გაქვს და რაღაცნაირად არ არის ჩორება აი ზუსტად ჯანსაღსაც მაზავ რა იმიტომ რომ ისეთი გასქელებული გაქვს ეს ტყავი რომ ყველაფერს ისხლიტავ რა და შესაბამისად ხო მე მეგონა რომ რაღაცა იუმორი შეხედე მაშინ რა მაშინ არა მე ხო აი ხა ხო საერთოდ ხო იმიტომ რომ ბერჯერ მინახავს რომ გიღადავი ამ თემაზე აი როცა გადავი და ვიწყე უკვე მეკიდა უკვე მეკიდა რა. რაც ამას ესე შევხედე, უკვე მეყია დღეს ხო საერთოდ აღარ განიხლა. ერთადერთი თემა, რაზეც რეაგირებ და ვერ გავისქელე, კანი ეს არის ჩემი შვილი. შვილების თემა. ხო, ვერ ვქენი რა. ვერა. აი, როდესაც თან თუ ხედავ რომ მარიამს აკრიტიკებენ დედაშენიან, დედაშენის ყოფილ ქმარს საერთოდ აი, კამონ რა, აი, არ არის რა. ამისი დრო ამ ეპოქაში აღარ არის რა. რაღაცნაირად გავიზარდეთ უკვე რომ ეგეთ თემებს არ შევეხოთ, როდესაც ფასეულობების არეულობაზეა მანდრა, როდესაც სრულ ადამიანი გეზიზღებოდეს, ოჯახის წევრი არ მოიაზრებს იმ ადამიანს რა. არ შეიძლება შეეხო ადამიანი სხვა ოჯახის წევრს, სურო აი მოკულაგინდოდეს, ვაფშე არაფერ შუაშია მეორე ადამიანი რა. ვიზეც გაქვს აი ეგეთი რაღაც ალესილი, იმაზე უნდა კონდეს ალესილი. ხო, მაგაზე იცი რატომ მოუყევი ახლა ახლა ხანს მოხდა ესეთი ფაქტი აი შეზღუდვა არ შეზღუდვის კონტექსტში რო ავიღოთ ისევ რა პირველად ვიგრძენი თავი დაუცველად ერთი 4 თვის წინ 5 თვის წინ ვიღაც ბავშვების დაჯგუფება ერთი სიტყვით რომლებმაც აი აქ ვასწავლი რა იქით ოთახში აუდიტორიაში ვიყავი გაკვეთილს ვატარებდი და თაგი მომივიდა რომ ჩემი მეგობარი აგინებს ვიღაცას ჩემს გამო გაგიჟებული რა და რო ჩავხედე არის ესეთი ამბავი რომ ჩემი ვითომ მესენჯერში არის სკრინი რომ ვიღაცა ეუბნება რომ ეგო არისო პედოფილიო ჩემო 16 წლის თუ 14 წლის გოგოს ველაპარაკებოდაო და მაგის გამო დავაჭერინებ ნუ ჩემი მეგობარი გაგიჟდა პირდაპირ გინებას გადადა მე ამ ადამიანს ურეკავ რომ მე ვთქვი აი ახლავე მივიდეთ განყოფილებაში ამოქეკოთ ყველაფერი მე ვთქვი შენი ის ბავშვიც მოიყვანე რომ ვიღაცა თუ მიჩალიჩებს მეც ხომ უნდა ვიცოთ მოკლედ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ ვიღაცა გვეღადავება ფეიქია აა ხო ეს ფეიქი აკაუნთი там ბავშვი არის ეთქო ამიტომ არ ეყო ის სკილები რომ ყოველას ერთნაირ იმას უკეთებდა და დაახლოებით 15 იუთუბერი აგვიღო და კიდე მსახიობები ვანიკო თახიშვილი და ერთი და იგივე სიუჟეტით ეს გაგვიჩალიჩა მე რე გატრუხდა იმიტომ რომ ავტეხეთ ხმაური ანუ რატო ვიგძენი თავი დაუცველად ანუ აქ იყო ფაქტი როდესაც მე ეგრევე დავდე ვიდეო რომ მე თქვი ეს ხდება და ეხლავე მივდივარ განყოფილებაში ასე შემდეგ. ამ ბავშვს დავემუქრე, მე თქვი სადაც გიპოვე, მივხვდი რომ აზრი არ აქვს რა, ბავშვია ერთობ, მე რაღაცა გინებები, ღმერთზე გინებები, სიცილები წამოვიდა. თან გადაიხედა. მეც მინდა რომ ყავდა. ჰალო, ხო და შეგძნება რა იყო, იცი? პირველად მივედი განყოფილებაში ცხოვრებაში, პირველად. მივედი ბევრი იუთუბერები, ხო რო გვინდოდა საერთო ის გაგვეკეთებინა რა, რომ კიბერ დანაშაული არის და მინიმუმ შობლებს უთხარით იმ ბავშვის რომ ცუდ რაღაცას აკეთებს და ესე გაუკეთონ რა. აღმოჩნდა რომ არანაირი ბერკეტი არ არსებობს. კაი, მე როგორც შენ ტყავი აღნიშნე, მეც მაგ ტყავი. საბედნიეროდ იმიჯი რომ არავინ. არა, პოლიციაში გითხეს, ვერ დაგიცავთ. აა, უყურე, რადგან არასრულწლოვანზე იყო საუბარი. და? მიხვდი? უფრო მეტად უნდა ყოფილიყვნენ მოგზაურები. არის კანონი, არ არსებობს კანონი, როდესაც არასრულწლოვანს ვერ დაშჯი. სურო გაიგოვინა, საყედურს როეთ გავიგე, იმ საყედურს ისე გაგიტარებს. ვერ დაშჯი. ა ისეთი სცენები მითხრე სამწუხაროდ, აი გულის ტკივილით პოლიციელებმა ისეთი ფაქტებია და ვერაფერს ვერ შვებითო. ანუ ეს ბავშვი რო ხდები რომ პერსპექტივაში საშინელებს რო გაიზრდება, საშინელებს იზა, მაგრამ ბერკეტი არ გაქრო რამე დასაჯო რა. კი, და არასოციალურია. კაი, მეყო ნერვები, მეყო ის და ტყავი, როგორც შენ აღნიშნე, რომ კაი, მე თქვი ყველა მიცნობს სისულელია თან ბავშვმა უაზროდ გააკეთა. ვიღაცეებმა იგივე ცინცაძე იყო, იქ ბევრი ვანიკო იყო თარხნიში, ბევრი
იმდენად გულთან ახლოს მეიტანეს, რომ ეს ხوარი ამბავი შეიძლება გულმა ქიოს. კი, ზუსტად, ხა პედოფილობას რო გაბრალებ, მაგრამ პედოფილობაზე არა, გულმა ქიოს და ნუ ის ბავშვი კაი იქ ვიღა დაეძებს. ამიტომაც ხო ხდება ეს გაშიფრვის რაღაცა მეთოდზე მაქვს. მე არ ვიძახი რომ შეზღუდვა თქო, რაღაცა უნდა არსებობდეს ბერკეტი. ეს ეს იმ ორგანოების, იმ ხალხის შესამუშავებელი, ვისაც ეს რიჩაგები. რომ მე მინიმუმ გადამოწმების თავის მართლების, ან იმ წყაროს გადამოწმების საშუალება არსებობდეს. იმიტომ რომ გეუბნები, არსებობს. როგორ? მაგრამ ნახე შენ თვითონ თქვი. რო შენ გეყო ძალა და რესურსი საკუთარ თავში, რომ წასულიყავი გადაგემოწმებინა, მისულიყავი განმარტება გაგაკეთებინა და საბოლოო ჯამში ყველაფერი ანუ ჩაეშალა. აჰა. არსებობს ანუ რა. ამასობაში ვიღაცა 80%-მა არის საკეთი. სადღაც შეიძლება გულში თქვას, რომ უი 80%-ამდეც მიხვალ. საბოლოო ჯამში უბრალოდ დრო გჭირდება რა. თორ ეგ არის გახსნილი სივრცეების და ეგ არის თავისუფალი სამყაროს dark side. ხო. მაგრამ ამას იმდენი პლუსი აქვს, რომ ეგ dark side-ი არის რა რა რის წინაშეც გამკლავება ჩვენ გვიწევს. მაგრამ ისევ იქმნები ვართ. ჯობია ვცხოვრობდეთ თავისუფალ სამყაროში, თავისუფალ სივრცეში და იყოს ყველაფერი ხელმისაწვდომი ინფორმაცია განსაკუთრებით და მე არ შემზღუდონ ამ ჩემ თავისუფალ სამყაროში, მიკროსამყაროში და აი ეგეთ რაღაცების გავლა მოგვიწევს რა. მე მაგალითად კიდევ ერთხელ ვამბობ, TikTok-ზე ისეთი კატასტროფა ნიაღურები ყოფილა ჩემზე რაღაც პერიოდის წინ, რომ ვახბიჭო ფიქრობ, ეხა არ შეიძლება რომ მე ამისგან ვინმე, ანუ დაცული ვიყავ, მაგრამ ვერ იქნები. ეგა ეგ არის რა, ეგ არის. როცა ვამბობთ რომ გვინდა თავისუფლება, ყველა ადამიანს ეს თავისუფლება ისმის, ისე მორალთან მიდივართ. და ვიღაც ამით გვნებს, ვიღაც ამით არ გვნებს, მაგრამ იმ ვიღაც პატარა ბავშვის გამო საერთო შეზღუდვას ვერ დავაწესებთ გიორგიზე და ნანუკაზე და ყველას. ანუ ეს არის dark side-ი, რომელსაც პროსტა ვერ გაიქცევ. ყველაფერს აქვს უკუჩვენება, მათ შორის ბევრ წყალსაც თუ დავლებთ ხის განმავლობაში შეგაშუპებს და არ არის კარგი. Ну ხო, там კიდე რა არის, იმდენად ახალია ეს ყველაფერი რა. გონია რომ რაღაცები იმედი მაქვს, ალბათ გონია უფრო იმედი მაქვს, რომ თვითონ დაალაგდება. კი, და რეგულირდება. აი, იმიტომ რომ რაღაცები იმდენად მარტივი და გასაგები გახდება ყველასთვის. რო დრო დაალაგდეს, ხო სანამ დაალაგდება. და მე რა მარტივად წავ, რაღაცა ფეიქი როგორც კი გავრცელდება, მარტივად Facebook-ი თვითონი, ანუ აი Facebook-ი მაგიტომებასება, უფრო დაცულია რა, აი TikTok-ი სრულად დაუცველია. თან TikTok-ს რაღაც ასაკობრივი ჯგუფი ყავს მიბმული რა, რომელსაც აი TikTok-ი ძირითადად მე როგორც ვიცი ბავშვები. ბავშვების არის, ვერც გავა რა, ანუ ისეთი პატარაა, რომ ვერც და ვერც ვიგებ ვის ჭირდება ეგ აუდიტორია. მართლა გულწრფელად ვერ ვიგებ TikTok-ის აუდიტორია ვის ჭირდება. სამწუხაროდ კომპანიებს. აი რატო? აი მე მაგაზე შე არა ვარ, გულში არა ვარ. მე კომპანიას ჭირდება მყიდველი პოტენციური მყიდველი. ხო, და რაღაცა გადახდის უნარიანი, ჯიბეში ფულით რაღაცა. Ну, ის ლოგიკაა, რომ დედას და მამას ხელს მოკაჩავს და აიყვანს. აიყვანს და ხო, ალბათ არის რაღაც პროდუქტები, რომელსაც ხო ის აუდიტორია ჭირდება. თუმცა ხო, ჩემ გადაცემს აუდიტორია არ არის. ხო, მე და TikTok-ი ძალიან. ვერ, რა, მაგრამ რაღაცებს ვთილობ ხოლმე, რომ მაინც რაღაცები ფეიქია გაკეთებული, ანუ კოჟოჟოლიანი, უფრო მე დიდი აუდიტორია აქვს, ვიდრე მე იმდენად ვერ მართავ ჩემს. სამჯერ მეტი აქვს ჩემზე. წარმოგიდგენი, ამარა, ნუ ხო. აი, ვერ გავექცევი. რა, ცოტა კარგზეც მინდა გიგე ლაპარაკო, რაღაც უფრო ნეგატიური მეშცავეთ, მაგრამ რამდენი წელია ნანუკას აკეთებ? მე 15. მე 15 წელია. თაობა გაზარდა თქო ამბობ ხო? სვეჩი თაობა გაზარდა. დედას კი 15 წლის წირო იყო და ამ ჩემს გადაცემას ალბათ არც უყურებ და 10 წლის იყო, ეხლა დღეს 25-30 წლის არის უკვე. წარმოიდგინე არჩევნებს მონაწილეობას იღებს ამდენი ხანია და უკვე სიტყვა ეთქმის რა. ხო, ანუ იდეაში მე როცა გოგონა მქონდა, მაშინ დაიწყო რა. ნანუკა ერთი პერიოდია. ძალიან მიყვარს ამ. მე ნანუკა შოუს დასაწყისი მიყვარს რა. ძალიან. რაღაცა მაშინ რაღაცა იცი რა, ეს სერიალები, ფილმები, გადაცემები, რაღაცნაირად დახუნძული იყო და რაღაცა თან დახუნძულის გარდა კარგი პროდუქტები იყო რა. კარგი სატელევიზიო პროდუქტები. და კეთილი. აი ზუსტად მაგას გულისხმობ. მე მიყვარს კეთილი პროდუქტი. აი შუა ქალაქი დღესაც კი იყურება რა. ორი აზრი არის. ხო ხვდები რა ზიესნე. დიდი მოკითხვა ლომებს, შემქმნელებიდან დაწყებული, მონაწილეები დამთავრებული. ყველა თქვენ რაღაცა ის თაობა მაშინ როგორ მახსოვს, რომ გაისროლეთ რა. და სხვათა შორის, მაგ დროს და ცოტა ადრე გასროლილმა ტიპებმა მერე ცალკე სურვა შეცვეს. აი მერე და მერე ვინ წამოვიდნენ, ახე ვეღარ მოჭიდება რა აქვთ რა. აი რაღაცნაირად თითქოს აი რაღაცას კაუჭი გამოდეს, მაგრამ იმაგრება აღარ აქვთ რა. ის ხლიტავდა მერე ტიპები, აი რაღაცა შეცურავდა, გაცურავდა, შეცურავდა, გაცურავდა. რა ხო მნიშვნელოვანი რა არის? ამ სფეროში დარჩე რა. ხო, ეს არის რთული. მაგაზე კაკაბა და კაცები მყავდნენ აქ რა და კაკაბა და ლაბაძე იყვნენ და ზუსტად
კომპლიმენტი მითხეს, მაგრამ მაგას მეც ვფიქრობ კი, ეგ არის. რატო ხდება ისე? იქნებ, იმიტომ რომ ალტერნატივაა დღეს ბევრი? არა. ბიჭო, ჯერ ისე წარსულს სატელევიზიო შარი. ეს მოკიდება უფრო ის გახდა რთული ხანგრძლივ პერსპექტივაში რა. რთული კი არა, შეუძლებელი კიო. დღეს შეუძლებელია. იმიტომ რომ არსებობენ რაღაცნაირი, მე ამას ვეძახი, ქარიზმატულ ტიპებს რა, ნიჭიერ ტიპებს, ქარიზმატულ ტიპებს, ამ ქარიზმაში არ მოეძრება უცებოდ რა, ხა შენ უნდა გიჟდებოდე და ისე ხო ხტებ რა სიხშირე რა. თან ეს სატელევიზიო კიდე სხვა სპეციფიკისა. და შესაბამისად აი იმ დროს თუ გაიხსენებ, იმ დროის ტიპები მეტნაკლებად ჩცდს ტიპებიც. ანუ რაღაცნაირად როგორი ტიპები აღმოჩნდნენ, იცი? რაღაცნაირად მყარი ტიპები აღმოჩნდნენ. სატელევიზიო სივრცეშიც, თეატრშიც, თავ კინოშიც რაღაცნაირად სულა გააგრძელეს. და აი მერე როა კვირდებოდი, აი მერე ტიპ შემოსულ ტიპებს, უფრო მეტი ქაოსია. შემოდის გადის. და აქ მნიშვნელოვანია მე რომ გეტყვი, რომ მე 22 წელი ამ სფეროში ვარ, შვილო. 22 წელი აქ ტელევიზიაში ვარ და დღეს და უკვე წლებია მე არ მაფინანსებს ტელევიზია. მე მაფინანსებს ბიზნესი, რომელიც საერთოდ არ არის იმ პოლიტიკური ღირებულებების, რომელიცაც მე. მაგრამ ჩემ პროდუქტი უნდა. ეს ძალიან რთულია დღეს. შენ ესიცი რა რთულია. შესაბამისად, ამას შესაძაც ვამბობ ცოტა ვიბრიქები ხო ხო. ო არა, დამსახურებული ვიბრიქები. ანუ შესაძაც ვამბობ, რომ 15 წელი სატელევიზიო სივრცეში, იმიტომ ვარ, რომ რეიტინგს წერს. ვანაირად, არავის არ უნდიხარ, ნანუკი არა, არავის შენ ლამაზი თვალები არ უნდა. ყველა სატელევიზიო პროდუქტისთვის ღირებულ რეიტინგს გეკითხება, აბა, ყველა მომიტანე შენ რეიტინგი. შესაბამისად, აი რაღაცნაირად ეს არის რთული და ამას თუ აკეთებ, cool. 21 საუკუნეში განსაკუთრებით. კიდე ის რას ვიაზრებ? ნანუკა შოუ. დღეს კიდე ერთხელ ვიძახი, ფორმა შეიცვალა რა, სოციალური ქსელები არ არსებობდა მაშინ დიდად, ნუ რაღაც MySpace-ი და HiFive და რაღაცა ოდნო კლასიკებით რაღაცები, Facebook-ი იყებოდა. ანუ ის 1000 გამომწერი რო ყავდა სახინკლეში წავედით, ბიჭო. 1000 გამომწერზე ხინკალი ვჭამეთ. ხოდა ის თქვენი ცი თუნდაც ნანუკა შოუ, მე ჩემ პირად ემოციას ვიზიარებ რა. რა იყო ჩემთვის? ა ნანუკა შოუს ნაერი შოუ, ნუ მაშინ იყო პროფილი და შენიყავი რა. ავტომატურად მან სტუმრობა ნიშნავდა პოპულარობას რა. ანუ შენ თუ ეგეთ გადაცემაში მიხვიდოდი, კი, ავტომატურად ეს იყო როგორი ბუსტი, აუდიტორია მოხავდა რა, სერიოზული ბუსტი იყო რა. ეს შენაბო პრო დღეს ბევრი პლატა, ბევრი ადგილია სადაც ალტერნატივები იმდენია, რომ სიტყვაზე ვიღაცასთან შოუში, აი ვანოსთან სიტყვა არ ვიცი ვიღაცასთან, რომ მაშინაც ვანოს ვიძახი, ანუ გოგი ჩამაშინა აღარ იყო, ვანო იყო, ხო? სიტყვაზე ეგეთ ლეიტ შოუში რომ ისულიყავ, ეს იყო ბუსტი, იმიტომ რომ ვან მოხვედრა იყო უუ ესეთი ამბავი. ან ალტერნატივები არის ყან ცოტა, ან ესეთი გაცხრილვა მიდიოდა ასე შემდეგ, ან რაღაცა ღირებული უნდა შეგექმნა, რომ ან მოხვედრილიყავ. დღეს მე მგონია რომ ეგეთი ის აღარა. გავიგე, აი რაზეც წაგავსაუბრებ. ნახე, დღეს ყველა ჟურნალისტია ვისაც პლატფორმა აქვს საკუთარი თქო. ადგები Facebook-ზე, ნახვებს და აგროვებ და ჟურნალისტი ხარ რა. ანუ შენი დაბუსტულია რომ იცოდე ბევრი ადამიანი ძალიან თან. ანუ მე ძალიან მომწონს. გასაკუთრებით იცი როგორი ტიპები, რომლებიც საერთოდ ეხა თქვენ ტიპები იყავით, რომლებსაც უბრალოდ დაგითმეთ ადგილი და აჰა, მოდი, ლაპარაკე. ოკეი. მაგრამ გასაკუთრებით ისეთ ტიპები, რომლებსაც ჩვენ პოულობდით. ხო, ბექგრაუნდის, ესეთი ბექგრაუნდის გარეშე, ხო, პროფესიული ბექგრაუნდის გარეშე რა. შეიძლება მოგვიდგენია რამდენია. ანუ ეს არის მადლია. მადლი და ისე მინიმუმ მადლი არის რა. აი, შენ თავს უფლებას აძლევს ხოლმე საღოლძმა. შეიძლება პასუხისგებლობა არ გლის, აი ხა წეგა რეგიონის ის რო ახსენე რა და არც კი დავთვლი ალბათ რამდენი ადამიანი ყავს ეგრე გადარჩენილი იმის პონჩი ხო აქ აგროვებული თანხები და ოპერაციები და რაღაცეები. ეგ ხო პასუხისგებლობაც არის რომ შენი იმედი აქვს რა. ირჩევ. აი მე მოგდის ხუთი წერილი. მანდმინდოდა მის და ხუთ წერილში ირჩევ. ბიჭო, რა არის მიხთი? არა, იმღამეს არ გძინავს. ის 4-ს რო უარი მიწერე, იმღამეს არ გძინავს რა. ანუ 4-ს პერსპექტივა დაუკარგე იქ მოხვედრის რა. ერთი კი აირჩია და წეს რა უშვილოგი ლოცულობ, მაგრამ 4 აღარ ლოცულობს. მიხვდი რას გიხსნი? ანუ ეგ არ არის რომ აი რა მაგარია, არა, ურთულეს გადაწყვეტილება. ძალიან დამღლილი. ვერ ხვდები ის უფრო მადლია. მე მჯერა ეგეთი დადებული ქვების რა, რომ სათხა წინ ხვდება, არ ვიცი რომელიღაც ცხოვრებაში ან ცხოვრებაში მშვენ ვარა. ეხა მაგ ქვები დაგხვდება თუ არა, კაც მარიცის ი პლუს ამას ისეთი უარყოფ და ანუ ძალიან რთული გადაწყვეტილებებიც უცხვის თან რომ ვიღაც უნდა მიწერო რომ ვერ უშვები რა. აი მაგ ლანჩ ხუთი ჯგუფს დაუწერე რომ ვერ ვიზავ ამას. მე გამგებელი კი არ ვარ და
მერავიც რეგიონი როგორ უნდა გადავარჩინონ. ხო ხვდები რა ზიქს? ხო, აი ექსი მარა რამდენიმე ჩხუთელს გაუთხდა? ანუ რამდენიმე ჩხუთელმა ჩათვალა რომ ჩემი უარი არასწორი იყო? ანუ ძალიან რთულია ეგრა. მარა ის ერთი ადამიანი ღირს მაგათ ყოველთვის, ხო? ანუ ეგ რო გავიაზრე, ეგ რო გავიაზრე, რომ ადამიანის სიცოცხლე გადავარჩინეთ, ამ პირველი кейსი იყო ესეთი. რომ мама მოიკლა თავი. როდის გააკეთებოდიშ პირველად? პირველად თუ დავიწყეთ 4-5 წლის წინ რა, როგორც კი გადავედით თავზე რა. мама მოიკლა თავი და დატოვა წერილი, რომ მე თავს ვიკლავ, იმიტომ რომ ჩემ შულს თირკმელის გადანერგვის ფული ვერ მოუგროვე და ვсё, მე თავს ვიკლავ რა. და დამირეკა ნოდარ მელაძე და მითხრა, რომ არ გინდა ორი სიუჟეტი გააკეთო. ანუ დასვიე სტუდიაში, ჩვენ გვაქვს, მე ვარ გარაჟში, ავტოფარეხში უკაცრავად. მე ვარ ავტოფარეხში, სადაც რა სტუდიაც არ მაქვს. მაქვს ორი სკამი, რომელიც სახლიდან მივიტანე. არც ბანერი მაქვს, არაფერი მაქვს. უკან აწერია სადღაც კუთხეში ვანო შოუ, იმიტომ რომ იქ ანათებს ხოლმე. როდესაც ვანოს გადაცემა, ანუ ერთი სივრცე გვაქვს. ვაი, საერთოდ არაფერი არ მაქვს რა. და ამ გოგოს დაურეკა, რომ მას თქვა, რომ ვერ დავდიო არა. გაუშვით ტიპები რომლებიც დაეხმარნენ მოყვანაში მოუყვანე დედამისი და ამ ჩემი სახლიდან მიტანილ სკამზე და მანამდე ხوارსაუდა კლიშეები რომ რაღაცა სტანდარტი რომ თუ ქოლმოქმედება იყო მაგალითად პატა ბურჭულაძის ქოლმოქმედება ოპერის მომღერლები ჩამოდიოდნენ მილიონი ხარჯებოდა იმაში რომ თანხა დაგროვილიყო რა და ყველა ქოლმოქმედება ეგეთი იყო ფილარმონია წითელი ხალიჩა აბა გამოვიპრანჭეთ აბა გოდო თმა დავივა ეგეთი ფორმა ქონდა ფორმატი იყო რა და გავაკეთეთ საქოლმოქმედო იმ ხელა რესურსი იდებოდა იმ თანხის შეგროვებაში რომ ხანდა ხო ფიქრობდი რომ ის რასაც ხარჯავდნენ ეტა ის გადაერიცხა თქო რა სიგიჟეა ჩვენ ამ სახლიდან მიტრანს კამებზე ეს გოგო დავსვით დედამისი დავსვით ვა საერთოდ არ ვიცი რა ზონდა ველაპარაკო არც თირკმის გადანერგვა ვიცი რა არის არაფერი არ ვიცი არა ერთადერთი რაც ვიცი შეშფოთებული ვარ მამის ისტორია თან სუიციდ იმ თქმა მეკრძალება მერი ისტორია ძალიან ის თქმა მეკრძალება სუიციდს ვარ ამბობდა ამ გოგოს რო ვურეკავ, ეკითხები რომ რამდენი გინდა თქო და 250000 ლარიო, გიო. 250000, არა, არასწორად გიყვები, 180 უნდა. მე მე 150 გინდა. არა, არა. რაღაცა ისეთი თანხა ხა, ციფრი შეიძლება შევცდე, მაგრამ აი 100 პლუს. დავიფიცებ რომ 150-ის ქოვით არისო რა. და და სამსახურში ვამბობ რომ 20-ის რო შეუგროვოთ თქო რა, მისთვის რამ ხალა რაღაცა თქო, პროცესს დაიწყებს თქო რა, და სკანზე ვზივართ. ჩემი კივილი თანხმა არ მაქვს. მე მახსოვს ჩემი აი კივილი ყველა ფრაზაზე 250000 შევუგროვეთ სკამზე დამსხრებდებმა. არაფერს არ ვაკეთებდით, უბრალოდ ვლაპარაკობდით, ეს გოგო თავის ისტორიას ყვებოდა და არ მჯეროდა. ანუ იმ დღეს რო სახში მივედი ერთი თვე ფსიქოლოგთან ვიარე რომ ნანუკა დამშვიდდი ეს შენ წყალზე ვერ გაივლი ამის არ დაიჭერო მოკვდავი ხარ რიგითი ხარ ადამიანი ხარ ანუ ანუ ამას ხომ უნდა გაუძლო პირველად რომ ამას შეხები რა რომ ანუ ბიჭო მამამისიც ხონდა იმიტომ რომ მამ აი სინამდვილეში ხო მამამისს მაგადაარჩენა ის წერილი რო არ დაეწერა ხო აი ხა ძალიან ცუდ რამეს ვამბობდა არავინებს გავს თერაპია არ ქნას არასდროს მაგრამ ანუ არ მინდა ვუბიძგო ეგეთ იდეებს მაგრამ სინამდვილეში ხო ეგარი და ანუ გჭირდება ცოტა რა რომ მე შენ თავს დაკაჩო რომ აი ხა დაწყნარდი ხა შენი ემოციები ჩამოკაჩე ქვევით რა ანუ დიდი ხანი ვუნდებოდი ამასთან შეგუებას რა მეორე დღეს ხალხს ანუ ჩემ მეგობრებს და ოჯახში მქონდა ეს რა ცოტა ისე მეუპარაკეთ ანუ ემოცია ვერ უძლებს ამას რა ამის ამას გააკუშავთ კომუნიკაცია მაგ ადამიანთან არა ხა ამასთან ამას ისეთ ისტორია ქონდა მოუყვები რა მიდი მიდი მოკლედ ამან იპოვა ამ ეს ფული ხო გადაურიცხეთ ხო ჩავწერეთ რიგში იმ კლინიკასთან ხო ურთიერთობა ქონდა გიჟური ანუ ჩვენ ხო კლინიკებამდე მიუყვებით ამ ტიპებს ესე ამთავრდება თაფლის გამოგზავნა თაფლის араყი მოსავალი მოვიღენ ანუ აბა ანუ ეს გრძელდება რა და ნუ ან პერიოდულად მოწერილი მესიჯით რომ ხა ეკლესიაში ვიყავი და აი ხო ხთები და ზუსტად რო იცი რომ მოვიდა ეგ მოვიდა რა მოკლედ ამ გოგომ იპოვა ბიჭი ბიჭმა მიწერა ამ გოგოს, რომ მე მოკლედ არ წავიდა მისი ოჯახის წევრის აი სიგიჟე ისტორიას გიყვები. მოკლედ რომ ვინც იყო დედა, ანუ მოკლედ არ წავიდა დაითეს არისო, ანუ ეს თირკმლის გადანერგვა, კიდე მთელი რიგი პროცესები არა და დაურეკა ბიჭმა, რომაც უთხრა, რომ მოკლედო მე უნდა გადაგინერგო თირკმელი. ამ პროცესში ამათ ერთმანეთს შეუყვარდათ. დაო, რადეს ფილმია. ფილმია პრესტატკინა. ამან, ანუ ამ ხო იპოვა, ამან ხო გადაუნერგა ეს. როგორც კი დამთავრდა გადანერგვა, ამ გოგო მიიღო თირკმელი, ამ გოგოს აღარ დაჭირდა გადა ანუ გაცოცხდა რა.
და ბიჭი გარდაიცვალა. ასაუ რა მოურა ფინალი. ანუ ჯერ არა რას გიყვები? რას ვერჩო რა. ბიჭი იყო მუშა, რომელიც შენებლობიდან გადმოვარდა. ანუ იმ ბიჭის მისია ხო ერთმნიშვნელოვნად ეგამბავი იყო რა. აუ რა ფინალი და არტი. ფილმი აჩვენა. სიგიჟე ამბავი იყო. ანუ ჩვენ ანუ სიგიჟეა რა. ანუ არ ვიცი, სცენარისტი რო ვერ განავითარებს ეგეთ სიგიჟე ამბავი. აუ რა მოყევი, აუ ეს რა რა მოყევი, ახლა ფინალს ეგეც არ ველო, ყველაფერს ველოდი. ვახ. ყველა ზღაპრის ბოლო ხეთილი არა. სამწუხაროდ ხო რა. მოკლედ დიდი საქმეები გაქვს ნაკეთები, თუ გინდა აგივარო. ხალხი ოღონა არა, ეგ ხო სინამდვილეში როგორ არის, სინამდვილეში ეგ არის, ყველა ის ადამიანი ვინც ერთლარს რიცხავს, გლანძღავს, არევასები, არ უყარხვები, მაგრამ მაინც. ჩემი გადაცემა საქველმოქმედო რო არ არტიანებდეს ნაც, ქოც, ლეიბორისტ, გირჩს, დროას, ყველას რო არ არტიანებდეს, გამორიცხულია რო ერთ გადაცემაში 800,000 ლარი შეგრო. არაშცებულია რა. ამ დროს მაყურებელი ირჩევს იკეთეს რა, აი ვიღაცა რო სუპერმარკეტში გეტყვის რომ 10 ლარი მიდეს ანგარიშზე როდის გაქველმოქმედება, გადანახული მაქვს ხთები რაც იხსნი. სინამდვილეში არის ჩვენი, ანუ მე მაგას ვეძახი ერთობის გადაცემა, სადაც ყველა ვართ ერთი. საქართველოს ერთიანდება მაგ დღეს რა, როდესაც ჩვენ ვიღაცა ყოს გადასარჩენი. იქ არ ვიცვით ერთმანეთი გვევასება, არ გვევასება ჩვენ ხო გადადებული. ხო, ცოტა სივრცე გვაქვს ეგეთი, სადაც არ ვიცვით რომ ერთმანეთს ახიალახიოთ, ფეხი დაუდოთ, გავლანძღოთ, უთხრა რომ შეისეთო. ხო, აი ცოტა სივრცე არა, სადაც აი ერთიანობას ვახერხებთ რა. ეგ ჩვენი საქმეა, გადაცემა ეგ არის, ერთი ვართ რა, ყველა ვართ გმირის ირგვლივ გაერთიანებული და იქ ვინ ვართ არ გვაინტერესებს. ეს რაღაცა ფიქს თვეში ერთი ფორმა. თვეში ერთი ორი გაჩნია. ეხა ცოტა მაგრამ სუ არის. სუ. ეხა ტექნიკური პრობლემები მოგდა, შესაბამისად მიწევს ჩემ სახლში. ან მასთან მიდივარ სახლში და ვაკეთებ. და ვახ, მე ეხლა ხანს გუშინ იყო, ეს ხვალდაიდება ეს გადაცემა, ხო? ნონა მოგიკითხავ, იმედი მაქვს რომ ხუთი წელი. ჩემი სიყვარული. აა, წარმატებებს გისურვებ თელიგულით და მაგარ საქმეს აკეთებს და ხო. ეგეთები მოგივა. ეგ არის. ეგ წაღარ მაგას გეუბნებოდი. აი საბოლოო ჯამში თქო ჰუმანურობის აქტია თქო რა. აი მაგას გეუბნებოდი. ორი აზრი არა. მე ვიტყვი რომ მე სწორი მინდა არაფერი. აი აი ეს ჩემი თვალები. ნანუკა მირე კავს ხალხო, მოკლედ თვალების პრობლემა მქონდა სერიოზ. ბრმა ვიყავ, მოდი ესე გეტყვით, ხმაზე ვცნობდი ადამიანებს. ნანკა და შე. მე და ნანკა კალატოიშვილი ორი ბრმა. შეხოთ აღმოვაჩინე. და ნუ მოკლედ რაღაცა ფინანსებთან იყო დაკავშირებული, მაგრამ ფინანსების გარდა ნუ ის ბიძგი ბუსტი მინდოდა, რომ ვიღაცას ხო ხდები ებიჭო და სათვალეები დავდე 4 სათვალე მიკეთიათ რა. ხსნა და მირეკავს ნანუკა, რომ შეხო ბრმა ხარო მე მეორე. არა, იყובה. დაახლოებით რა. კი, მე თქვი, ვერ ხედავ თქო თუ რაღაცა. არ გინდა რომ გამოვასწოროთო? ვეთქი როგორ უნდა გამოასწორო და ესე გენიალურიო ექიმიაო აქა და აქო და მოდიო რა გავიკეთოთო რა გადაცემას ვაკეთებ მაგ კონტექსტში და თან ნანკაცო კალატოზიშვილიო ბიჭო ფიქრო აუ როგორ იყენ მე მსგავსი ბედნიერი ოპერაცია არ მინახავს თქო აუ ესეთი სასაცილო მართლა ანუ აი ვალსის ცეკვით ხო ჩავატარეთ თუ რაღაცა და მადლობა რომ ხედავ გეფიცე მეორე დღეს არ ესეთ შედეგს არ ველოდი რა ანუ მეორე დღეს თვალები გავახილე შენიხავით ნანკაც ამას რა არის სწორად ისხავდით მე ვარ რომელმაც აი ხა სათვალე რომელზეც 1-2 სიტყვით მინდა ვთქვა მე რა ვქენი ცი ბატონი შესთა ვიყავი მე ნანკა ხო ჩემზე ბრმა იყო ნანკა ანუ ნანკა 100% ხედავდა თქვაც მე 30% მაინც ხედავდი ნანკამ პირნათლად შეასრულა ყველაფერი ხო რომელიღაც ამ რაღაც აუ მე ვიყავი წვეთები აღარ ვიწვეთებდი რა ანუ იმდენად გამეხარდა რომ მეორე დღესვე 100% და მეორე დღესვე დაბრუნდა ყველაფერი და ერთი კვირა ვიწვეთე და მე თქვი თუ რაღაც და ნუ არა უშავს კაი ეს ჩემი ბრალია ნანკამ ბოლომდე შეასრულა რა მაგრამ რამნიშნულობა აქვს მადლობა ანუ აი მადლობა მაგრამ ასწორებს სათვალეები სუ მიკეთია ხოლმე ეგეც ჩემი ბრალი არის იმიტომ რომ აი წვეთების რაღაცებს გამ რაღაცა შუქები აი კონკრეტულად საფიტები და დედოლეთები რომ ხდება ხოლმე ესე და სათვალეზე მინდა ორი სიტყვი თქვა ნიკოლო ბრეჟა არის ქართული ბრენდი საოცარ სათვალეებს აკეთებენ ანუ აი საოცარ აი საოცარ სათვალეებს მეტალის ვერცხლის ხის აქვე არის აბაშიძეზე არის აღწერაში არის ლინკი ჩემი პოდკასტის მეგობარი კომპანია გახდა რომელიც იზრუნებს აი ესე რომ მე უდერსკესი სათვალე უდერსკესი სათვალეებს ვიყავი მაგრამ ეხა კონკრეტულად კი და ნუ ძალიან ისე გეუნები made in georgia ასე რომ აღწერაში არის ლინკი შეგიძლიათ შეხვიდეთ გაჩეკოთ ინსტაგრამი. ბევრი რაღაცისთვის მინდა მადლობა სანამ ფინალურ დესერტზე გადავალ ესეთ რჩევები არის. მინდა რომ მართლა მადლობა გითხრამ. აქ სტუმრების შერჩევა ჩემთვის ხდება ძალიან მარტივი პრინციპით რა. უკვე კიდე ერთხელ ვწერ. მე-4 სეზონი 101 პოდკასტი
მე უნდა მისწორდებოდეს ამ ადამიანთან კომუნიკაცია. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ იქნებოდა ეს პოდკასტი საუკეთესო და ეს აურა რაცა მართლა იმიტომ არის რომ მე მიხარია აქ როზი ვარ ხოლმე და ბევრ ახალს უნდა ვიგებდე. აი ეს სინთეზი უნდა იყოს. რაღაცაში რაც ვერ ვერკვევი მე ბევრ რაღაცებს ვიგებ და დღეს ბევრი რაღაც გავიგე. მადლობა, მადლობა იმ ხარისხისთვის რასაც აკეთებდი, იმ მეგობრობისთვის, პირველი გადაცემიდან, ჩემი პირველი ატელევიზორებიდან, ყველაფრისთვის ერთ სიტყვით მადლობა. ნიკა გრიგოლასთანაც გახსენეთ ის 10 დღე რომელიც რაი ფანტასმაგორიული 10 დღე იყო. კიდე ერთხელ მადლობა და გადავიდეთ დესერტზე. რა დესერტი არის ესეთი რაღაც. რჩევასტოვებთ ხოლმე. გნებავს ფილმი. იდეაში ვაწობთ ხოლმე სერიალი, ფილმი, მუსიკალური ნამუშევარი რაღაცა რა. მე რა ისერჩევა მიცე? ხოდა نيكოლოზმა დანერგა ეგეთი ისა რა ქვია მე ასეზე რომ მოდიო ფილმი კითხვა რაღაც ფილმი არა მოდიო ისერჩევას მივცეო მოდი ანუ გამ ერთი თქვას რჩევა მე ეხლა ამ დროს ვამბობ ხოლმე ესე და აქ აფიშანათდება აფიშა ვერ არ მონათდება ამიტომ ნანუკა შოუს აფიშას აბონათებ შე რჩევა და თავი მე ერთი ფილმი ვიპოვე რაღაცა და მინდა რომ დაგიტოვოთ ღირს ნახვა მით ის რაღაცა და ამასაკში მიუხედავად იმის რომ ასაკი არ მაქვს რაღაცნაირად მივხვდი რომ დალირებას ამასაკში არა არა ძალიან მნიშვნელოვანია მივხვდი და ჩემ შვილებს ვეუბნები ამას და მინდა რომ შენს მაყურებლებსაც ვთხრაგივე რომ იცხოვრეთ დღევანდელი დღით გააკეთეთ ყველაფერი რაც გინდათ რომ გააკეთოთ არასოდეს არ მოექცეთ მეზობლების მეგობრების ოჯახის წევრების აზრების გავლენის ქვეშ იხამ ძღვანელით საკუთარი ინტუიციით საკუთარი სურვილებით თუ ეს სურვილები მიგიყვანთ ბედნიერებამდე თქვენი ყოველთვის აირჩიეთ საკუთარი ბედნიერება მე შეიძლება ძალიან ეგოისტურ აჩხერს მაგრამ ჩემი რჩევა იქნება რომ მე ბოლო რამდენიმე წელი ასე ცხოვრება დავიწყე და ვფიქრობ რომ ეს არის ყველაზე სწორი გადაწყვეტილება და თქვენც ცადეთ მიუხედავად იმისა რომ მშობლები დაგეხშება გარდატეხის ასაკში ხართ თინეიჯერები ხართ რაღაც რევოლუციური იდეები გაქვთ და მშობლები არ გეთანხმებიან რაღაცებში შეცადეთ დაითანხმოთ და თუ არ დაითანხმოთ მაინც ის გააკეთეთ რაც თქვენ ბედნიერს გაგხდით მოკლედ იცხოვრეთ დღევანდელი დღით აი ამ ფრაზაზე ამონათება ნანუკას პოსტე. რაო, რა ფილმის დებილი დედა ვაწერე. ესეთი მონოლოგების მე მერხევა, მეც მინდა რომ რაღაცა ეგეთი ფუნდამენტალური კარგი რჩევა დაგიტოთ. არ ვიცი, რეზუმირება რომ გავაკეთოთ დღევანდელი გადაცემის, ჩემთვის რაღაცა მთავარი მესიჯი ის იყო, ერთ-ერთი მთავარი მესიჯი ის იყო, რომ ხანდახან შეიძლება მოწინააღმდეგე იყოს შენ წინ, შეიძლება რაღაცა პარტიული სხვაობა იყოს, იდეოლოგიური სხვაობა იყოს, რა რელიგიური მოკლედ მნიშვნელობა არ აქვს. არის ფუნდამენტალური თემები, როდესაც ფრაზა რომ ყველა ერთ ცის ქვეშ ვართ, ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომაც მოდი, ცხოვრება თავისას შვება, მაგრამ მეც გირჩევდით, რომ არასოდეს არ დაგვაგვიწყდეს, რა პრობლემის წინაშეც არ უნდა ვიყოთ, ვის წინაშეც არ უნდა ვიყოთ, ვისაც არ უნდა უყურებდეთ თვალებში, ის მაინც გვახსოვდეს, რომ ერთი ცის ქვეშ ვართ და ცხოვრება გრძელდება და რა იცი რა მოხდება. ასე რომ გაუთხილდეთ ერთმანეთს, ვერაფერს აღარ დავამატებ. მადლობას გეტყვი კიდე ერთხელ, რომ გამონახე აი ამ ხელა ამ ბავშვი ხა ხედან გაზავს რა რეგიონებში ბებიებთ ერთად. არა, ხედან აეროპორტში. აა, აეროპორტში. ბოდიში ხედან აეროპორტში. არ საქმეს აკეთებ, სუ გამეხარდება ყოველთვის შენი ყველაფერი და რა ვიცი, always welcome. Always welcome. ეს კარი ყოველთვის ღია, თუ რაღაც დაგჭირდეს კეიცსაც მოძებნო. თქვენ მადლობა, რომ მეოთხე სეზონი დაიწყო ჩემთან ერთად ხართ, თუ აუდიო ვერსიას უსმენთ, რავი, Spotify-ზე ხართ, ძალიან ლამაზია ნანუკა, ეხლა გეუბნები თუ ვერ ხედავთ აუდიო ვერსიაში, ფანტასმაგორიულად გამოიყურება. შეგახსენებთ, არხის გენერალური სპონსორი კონტენტის წარმოდგენი არის აჭარა ბეთი. მე დაგემშვიდობებით, ერთი პოდკასტიც გვაქვს ამ თვეში გასაკეთებელი. თუ გოგრიჭიანი არ გადამაგდებს, აჰა, გოგრიჭიანს ველოდები. მეორეც უნდა მოვიდეს თავის Netflix-ები და ამბები უნდა მოყვეს ქრის ჰემსმანებს როგორ ახიასახე ესე რომ ცოტა ხნით გემშთობებით გაკოცეთ საერთოდ ყველას კისერში კოცნით არა სერიოზული პოდკასტი